Ურში მოგესალმებით, ძალიან დიდი პატივისცემით, ბევრი სახე ჩემთვის ნაცნობია, ბევრი უცნობია, დიდი პატივისცემით, ყველას მოძღვრებს მიესალმები, ლოცვა-კურთხევას ვითხოვ მათგან. სიმართლე გითხრათ, ეხლა ასეთ დიდი აუდიტორიის წინაშე წარდგომა ჩემთვის უცხოა, მე პირველი შემთხვევა ალბათ შეიძლება ასე ითქვას. მაინც ძირითადად აუდიტორიას ვარ მიჩვეული და აუდიტორიაში კიდე ასეთი ამბავი არ არის, მეტყვი სასაყვანი ადამიანები, ასაკიდიდები. ცოტა შინაგან აღელავ გამიცდი და ალბათ გამიგებ შიგადაში რაღაც ცოტა შეიძლება მეტყველებაში ესე შეფერხებები მქონდეს, მაგრამ რადგან თხოვნა იყო ასეთი ჩვენი სტუდენტებისაგან, აკადემიის მეორე კურსის სტუდენტებისაგან, უარი ვერ უთხარი შეიძლება ასე ითქვას და მათ აი თხოვნას ესე იგი დავემორჩილე, დავექვემდებარე და როგორც მე მთხოვეს, როგორც მითხრეს, ჩვენი საუბრის თემა, დღევანდელი შეხვედრის თემა უნდა ყოფილიყო ის საკითხები, რომლებთან დაკავშირებითაც აი სადოქტორო სწავლის პროცესში მე მომიწია მუშაობა, გამოკრება მომწყაროებისა და როგორც ერთი მთლიანობა ასე წარმოჩენა უპირველეს ყოვლისა ჩემ წინაშე და შემდგომ ყველა დაინტერესებული მკითხველის წინაშე, თუ ვინმე ამ საკითხებით ასე წყაროწოდნობით დაინტერესდება ძალიან მალე აი ეს სადოქტორო ნაშრომი დაიდება ჩვენი აკადემიის, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის საიტზე, დოქტორანტურის საიტზე და ნებისმიერ ადამიანს ძალიან მარტივად შეუძლია შექმნის ამ საიტზე და წაიკითხოს. და ალბათ გაცილებით უფრო საინტერესო დაინტერესებული პირებისთვის ეს იქნება ზეპირი მეტყველება ისეთი რამეა, ერთხელ გაიგებ, ერთხელ ისმენ ბევრი რამე და გავიწყდება, შეიძლება თქმელსაც არ გამოვიდეს ისე როგორც საჭირო, ამ ბევრი რამე მეტყველების დროს დაავიწყდეს, ამიტომაც ყოველთვის ალბათ ჯობია წაკითხვა, თუმცა გარკვეული შეხვედრები, გარკვეული ურთიერთობები ზეპირის სიტყვიდან აუცილებელიც არის, რაღაცა მიმართულებები რომ განისაზღვროს და აი ამიტომაც მე დავთანხმდით დღევანდელ შეხვედრას და ესე იგი თქვენთან ერთად დავხო. თუმცა სიმართლე გითხრათ, მიუხედავად იმისა, ვიცოდი რომ მომიწევდა თქვენ წინაშე წარდგომა, როგორც წესი ლექციისთვის ემზადებიან, მაგრამ გულწრფელად გეუბნებით არ მომზადებულ ვარ. თითქმის არაფრისთვის არ გადამევლია თვალი ერთი მარტივი მიზეზის გამო. ეს იმდენად მოცულობითი თემაა და საკითხებია, ასე ერთი ლექციით ამოწურვა ყველაფრისა და რაღაცა კონკრეტული გეგმის დასახვა ძალიან გამიჭირდებოდა და თუ შეიძლება ასე ითქვას, მივენდე საკუთარ თავს, რაც გამოვიდოდა, როგორც გამოვიდოდა ამ ერთ ლექციაში, ზუსტად აი ამაზე მინდოდა მესაუბრა და წინდაც გეუბნებით, რომ რაღაცა კონკრეტული მომზადება აი დღევანდელი შეხვედრისთვის მე არ გამივლია. რაც შეეხება საკითხს, აი ვახომ წარადგინა, ესე იგი საკითხი განსახილავი იქნება ეკლესიის მამათა ხაზს დაუსვამ, ამას და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეკლესიის მამათა სწავლება, თუ როგორ შექმნა ღმერთმა სამყარო, თვითონ ჩვენი ნაშრომის სათაური ასეთია, ეკლესიის მამათა ჰექსემერონული კომენტარების თეოლოგიური ანალიზი, ტერმინმა რომ არ დააბნიოს ჩვენი მსმენელი, აი ეს ჰექსემერონი ხშირად გაუგებრობას იწვევს, ძალიან სპეციფიური ამ შემთხვევაში ბერძნული ტერმინია გამოყენებული, კომპოზიტი გახლავთ, ჰექსის 6 და იმერა დღე, ანუ ეკლესიის მამათა შრომები, რომლებიც სამყაროს შექმნასთან დაკავშირებულ 6 დღეს მიმოიხილავს. აი, უფრო გასაგები ქართული თუ შეიძლება ითქვას, სათავე ამ შრომისა ასეთია. რაც შეეხება სამყაროს შექმნას, ეს საკითხი ასევე მოგეხსენებათ, რომ ძალიან დიდი ინტერესი იწვევდა საუკუნეების განმავლობაში, რაც კი კაცობრიობა არსებობს ყველა ტომში, ყველა ეთნოსში, ყველა საზოგადოებაში მეტნაკლებად ასეთი კითხვები გაჩენილა და ჩვენ თუ გადავავლებთ თვალს გავლილ ისტორიას, მარტივად ვნახავთ, რომ ამ კითხვაზე აურაცხელი რაოდენობის პასუხი არსებობს. სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ეპოქაში ასპარეზზე გამოსულ ადამიანებს საკუთარი შეხედულებები მრავლად გამოუთქვამთ და ბუნებრივია, რომ აი ამ მრავალ შეხედულებას შორის რომელიღაც ერთი კონკრეტული სწავლება უნდა იყოს ჭეშმარიტი, არ შეიძლება რომ 1000 ადამიანი 1000 სხვადასხვა რამეს ამბობდეს და 1000-ივე სწორი იყოს, არა? აი ამ 1000-ში ჭეშმარიტებას აღადებს ერთი კონკრეტული. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ გვაინტერესებს რომელია სწორი სწავლება, ეხლა ჩვენ ესე იგი ურთიერთობა გვიწევს ერთმანეთთან ისეთ ადამიანებს, რომლებიც ეკლესიის წიაღში ვართ, რაღაცა ზედმეტი კომენტარები, გარეშე კომენტარების მოტანა საჭირო არ არის, გულისხმობ იმას, რომ ამოსავალი წერტილი, როდესაც ჩვენ საუბრობთ საეკლესიო საკითხებზე, ეს არის წმინდა წერილი, ბიბლია და ეს ესე იგი გავიხსენე გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც საუბარია სამყაროს შექმნაზე და ჩვენ გვაინტერესებს სწორი სწავლება, ამ სწორი სწავლების, ღვთისაგან გაცხადებული სწავლების ავტორი გახლავთ ბიბლიის დასაწყისი ნაწილის 5 წიგნეულის ავტორი, რომელსაც სახელად ჰქვია წინასწარმეტყველი მოსე, რა? წინასწარმეტყველი მოსე, რომელიც ასპარეზზე გამოდის ძველი წელთაღრიცხვის დაახლოებით მე-14-მე-13 საუკუნეებია, განსხვავებული მოსაზრებები არსებობს, მაგრამ არ გვინდა ახლა ყველას აღარ შევეხოთ. აი ეს ეპოქა მე-2000 წლეულია, ასე დავაკონკრეტოთ და როგორც წმინდა გრიგოლ დიალოგოსი გვასწავლის,
ღვთისაგან შთაბერილი სული შედეგად, საწინასწარმეტყველო სული შედეგად, წინასწარმეტყველი მოსე წინასწარმეტყველებს წარსულს. წინასწარმეტყველება როგორც წესი მომავალს ეხება და თვითონ შინაარსი ამ ტერმინის ამას გულისხმობს, მაგრამ იგივე წმინდა გრიგოლ დიალოგოსი გვამცნობს, რომ ადამიანი, რომელსაც ქვია წინასწარმეტყველი, არ შემოიფარგლება მხოლოდ მომავლის გაცხადებით, რადგან მისი საწინასწარმეტყველო თემა არის ამავდროულად წარსული და ამავდროულად აწყვეტ. ანუ ყველა დროს და ძირითადად სამი ვიცით რა, მომავალი, აწყვეტ და წარსული ასეთი პიროვნება შემოიცავს, შემოიკრებს საკუთარ თავში. წინასწარმეტყველი მოსე სწორედ ის ადამიანია, ვინც იწინასწარმეტყველა წარსული და ამ შემთხვევაში წარსულის წინასწარმეტყველებაში გულისხმობთ იმას, რომ მან უკვე აღსრულებული, უკვე მომხდარი მოვლენები ღვთისაგან გაცხადებული წარმოგვიდგინა დაბადების წიგნის დასაწყის ნაწილში პირველ თავში, თუ როგორ შექმნა ღმერთმა სრული არაფრობიდან ეს ქვეყნიერება. ვისაც ბიბლიასთან მეტნაკლებად შეხება გვაქვს, ალბათ გემახსოვრებათ დასაწყისი ნაწილი წმინდა წერილისა, მე ძველ ქართულ ციტატას მოვიხმობ, დასაბამად ქნა ღმერთმა საიდან ქვეყანა და ქვეყანა იგი იყო უხილავი და გამომზადებელი და ბნელი ზედა უცხოთა და სული ღვთისა ექცეოდა ზედა წყალთა. ეს არის პირველი ორი მუხლი წმინდა წერილისა დასაწყისი ნაწილი, ასე იწყებს წინასწარმეტყველი მოსე. ამას მოსდევ შემდგომში ქრონოლოგია, ჰექსემერონული ქრონოლოგია, ანუ 6 დღესთან დაკავშირებული ქრონოლოგია, თუ როგორ ქმნის ღმერთი სათითაოდ, ესე იგი თითოეულ არსებას, როგორ შემოყავს ისინი არარსებობიდან ყოფობაში. ალბათ არ იქნება ორიგო თუ კი გავიხსენებთ აი ამ საერთო თანმიმდევრობას და მე მიუბრუნდებით და შეძლების დაგვარად. ესე იგი დეტალურად ვისაუბრებთ თითოეულ ამ საკითხზე. მესამე მუხლი გვამცნობს პირველი ქმნილების შესახებ, პირველი მატერიალური ქმნილების შესახებ, რომელსაც გახსოვთ ალბათ სახელად ქვია ნათელი, არა? პირველ დღეს, ესე იგი დღე ერთისას, უფრო მეტად თუ დავაზუსტებ ტერმინოლოგიას, უზენაესმა ღმერთმა შექმნა ნათელი. დღე მეორე, საფრთხო განგებულებით იქნება მყარი, რომელიც ერთმანეთისგან გამყოფს დედამიწის დამფარავ წყლებს, ნაწილი წყლებისა მყარი შექმნის შედეგად ექცევა მყარზევით, ნაწილი წყლებისა რჩება მყარს ქვემოთ. და მეორე დღის საფრთხო შესაქმნი ასე სრულდება. დღე მესამე დღეს ხმელეთი, ანუ დედამიწა წყლით არის დაფარული და პირველი რაც საფრთხო განგებულებით აღესრულება ეს არის წყლების ერთად შემოკრება, შედეგად მანამდე უხილავი ხმელეთი, ანუ მიწა სახილველი ხდება და კიდევ ერთი მოვლენა მესამე დღესთან დაკავშირებული საფრთხო განგებულებით უკვე გამოჩენილი ხმელეთი მესამე დღეს აღმოაჩენებს სცენარებს, ყველა სახის სცენარებს, არა? და ეს აღმოცენება ხდება მყისიერად. დღე მეოთხე, საფრთხო განგებულებით იქნება ციური სხეულები, სამი რამ არის ჩამოთვლილი, გაგახსენდებათ ალბათ წმინდა წერილში, ეს არის მზემ თუ არა და ვარსკვლავები, თუმცა საეკლესიო გამარტების თანახმად ყველა პლანეტა, რაც კი არსებობს, სწორედ მეოთხე დღესთან არის დაკავშირებული, უფალი ყველა პლანეტას ქმნის მეოთხე დღეს, შესაქმნის მეოთხე დღეს, რიგით მეხუთე დღე ღმერთი ქმნის თევზებს და ფრინველებს და მეექვსე დღე ჯერ იქნებიან ხმელეთზე მობინადრე ცხოველები, ყველა სახის ცხოველი, რაც კი ხმელეთზეა და იმავე მეექვსე დღეს შესაქმნის დასასრულს იქნება ადამიანი როგორც განსაკუთრებული ქმნილება, რომელსაც ეკლესიის მამები შესაქმნის გვირგვინს უწოდებენ, არა? და მახსენდება წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის და წმინდა გრიგოლ ნოსელის ძალიან საყურადღებო შეფასება თუ ვინ არის ადამიანი, წმინდა გრიგოლ ნოსელი გვამცნობს შემდეგს. ადამიანი არის მცირე სამყარო, მიკროკოსმოსი, ასეთი ტერმინი აქვს მას გამოყენებული ბერძნულ ტექსტში. გრიგოლ ღვთისმეტყველი, ადამიანი არის დიდი სამყარო, მაკროკოსმოსი. ესე იგი, ეკლესიის მამათაგან პიროვნება ადამიანი ღვთის ხატისებს შექმნილი იწოდება ორგვარად, მცირე კოსმოსი და დიდი კოსმოსი და ამას ბუნებრივია თავის განმარტება სჭირდება. აი ეს არის საფრთხო შემოქმედება პირველ თავში აღწერილი, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მოსე წინასწარმეტყველის მისია და ფუნქცია არ იყო განმარტებები წარმოეჩინა, განმარტებითაც წარმოეჩინა მკითხველის წინაშე აი ეს მოვლენა ამ შემთხვევაში საფრთხო შესაქმნისია ლაპარაკი, ბუნებრივია, რომ ყველა ამ ჩამოთვლილი ქმედების უკეთ გასაგებად, სიღრმისეულად შესამეცნებლად საჭიროა რაღაც კონკრეტული წყაროები, რომლებიც ჩვენ თითო მუხლში გადმოცემულ აი ამ იდუმალ სწავლებას გაგვიმხელენ და მოგცემენ შესაძლებლობას ის რაც ზოგადია, ის რაშიც ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვერკვევით, მხოლოდ ბიბლიიდან ამოკითხული შინაარსის სახით სიღრმისეულად გავიგოთ. თუ ადამიანს დააინტერესებს საფრთხო შესაქმნისთან დაკავშირებული კომენტარების გაცნობა და 200 ხელი დაწერილა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მინდა ყურადღება გავამახვილო ყველაზე არსებითზე, ყველაზე ღრმაზე, ყველაზე ფუნდამენტურ სწავლებებზე, შეგვიძლია დავასახელოთ ეკლესიის ორი დიდი მოძღვარი, კაპადოკიელი მამები, ხორციელი ძმები, ერთმანეთისა, ბასილი დიდი და გრიგოლ ნოსელი, ორივე მათგანი წმინდანია, მოგეხსენებათ. მოვლენები ასე ვითარდებოდა, ბასილი დიდი მრევლის წინაშე გამოდის, მიმართავს მათ ქადაგებით. ცნობილი არის მისი 9 ჰომილია, 9 ქადაგება, რომლებიც შემდგომში შემოიკრიბა და წერილობითი სახით ჩვენამდე არის მოქცეული, როგორც ბერძნული ტექსტი, ასევე ძველი ქართული თარგმანები, ასევე თანამედროვე ქართულზეც არის თარგმნილი.
ეკლესიის დიდი მოძღვარი კესარია კაბადოკელი მღვდელმთავარი ბასილი დიდი დეტალურად განმარტავდა დაწყებული პირველი მუხლის პირველი სიტყვიდან თუ როგორ ვითარდებოდა საფრთხის შესაქმე დამთავრებული პირველი თავის დასასრული. მაგრამ გავიდა გარკვეული დრო. ბასილი დიდი გარდაიცვალა. გარდაიცვალა ისე რომ ყველაზე არსებითი სწავლება, ყველაზე არსებითი ესე იგი უწყება მოსეწინასწარმეტყველის ადამიანთან დაკავშირებული მან განმარტების გარეშე დატოვა იმ მარტივი მიზეზის გამო რომ 59 წლის ასაკში დიდი მღვდელმთავარი სნეულებები დაუძგურებული გარდაიცვალა. შესაბამისად, მრევლის მოლოდინი, რომელიც უკავშირდებოდა ყველაზე უფრო მეტად ადამიანთან დაკავშირებულ სწავლებას, ესე იგი ხალხი მოელოდა, როდის გადავიდოდა დიდი მოძღვარი შესაქმნის მე-6 დღეზე დასასრულ ნაწილზე, სადაც ადამიანთან დაკავშირებული სწავლებაა გადმოცემული, თუმცა როგორც გითხარით, სნეულებების გამო დადგა შესაბამისი ჟამი მისი ამასოფლიდან გასვლისა და მან ანთროპოლოგიური სწავლება სიღრმისეულად დაიწყო მართალია, რაღაცა ფრაგმენტული არის შემორჩენილი როგორც გითხარით ტექსტი, მაგრამ ესე იგი საფუძვლიანად მან ეს ვერ განმარტა. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ბრელში ერთგვარი მოთხოვნილება გაჩნდა იმისა, რომ ანთროპოლოგიური ამ ადამიანთან დაკავშირებული სწავლება სიღრმისეულად ყოფილიყო კომენტირებული, ასპარეზზე ჩდება ჩვენ მიხსენებული ორი დიდი მოძღვრის, ბასილი დიდისა და გრიგოლ მოსელის ძმა პეტრე სებასტიელი, რომელიც თხოვნით მიმართავს წმინდა გრიგოლ მოსელს, რომ აი ეს ეგრეთ წოდებული დანაკლისი გასაგები მიზეზით გამპირობებული გრიგოლ მოსელმა შეავსოს და საფუძველი ეყრება თამამად შეიძლება ითქვას ეკლესიის ისტორიაში ყველაზე უფრო ფუნდამენტურ ნაშრომს, ანთროპოლოგიურ ნაშრომს, რომელსაც ძველი ქართული ტექსტის საფუძველს მოექმნოთ კაცსა შესაქმნისათვის. ასე ქვია, თქვენ თვითონ ხვდებით შინაარს ადამიანის შექმნის შესახებ თავად გრიგოლ მოსელმა ეშრომა 30 თავად დაყო და აი ასე მიაწოდა კითხვას, რომ ნებისმიერმა ადამიანმა, ვინც დაინტერესებულია, ესე იგი ადამიანთან დაკავშირებული სწავლებით, სიღრმისეულად შეძლო საკუთარი თავის შემეცნება იმ თქმულებისა, რომელსაც შესაქმნის გვირგვინი ეწოდება. მაგრამ გადის გარკვეული დრო. ბასილი დიდის ჰომილიებმა, რომლებიც როგორც გითხარით, წერილობით იქნა აღწერილი, ჰომილია ბერძნულია და ქადაგებას ნიშნავს, გარკვეულ ნაწილში მრევლისა ერთგვარი უკმაყოფილება გამოიწვია, განაპირობა, რადგან გარკვეული საკითხები ბასილი დიდთან დაუზუსტებელი ქადაგებებში და ეს გასაგებიც არის, ბუნებრივიც არის, როგორც გრიგოლ მოსელი შენიშნავს, ურთიერთობა ვისთანაც ჰქონდა მის ძმას, ანუ ბასილი დიდს, იყო ხალხი ვინც რა კითხვა არ იცოდა. შესაბამისად, მას რომ რაღაცა სიღრმისეული თეოლოგიური ანალიზი წარმოეჩინა და ექადაგა მსმენელის წინაშე, ისინი ვერაფერს ვერ გაიგებდნენ, დღევარისა, საზრდელისა, მორეწვასა შექცეულნი იყვნენ, ძველი ქართული ციტატა გამოიყენე, ის ადამიანები, ვინც ბასილი დიდის გარშემო იყვნენ შემოკრებულები. ეს რას ნიშნავს, რომ ყოველდღიურ სარჩო საბადებელზე იყვნენ გადაგებული, შესაბამისად, მათთვის რაც შეიძლება მარტივად, რაც შეიძლება დაღეჭილი სახით უნდა ყოფილიყო მიწოდებული სწავლება და მიზეზი იმისა, რომ რაღაცა საკითხები მის ჰომილიებში, ანუ მის ქადაგებებში დაუზუსტებელია, ბოლომდე არ არის მეყვანილი, გახლავთ სწორედ ეს. აი ასე განმარტავს წმინდა გრიგოლ მოსელი იმას, თუ რატომ არ შეეხო ბასილი დიდი, ესე იგი ყოვლითურთ რატო არ მოიცვა საფრთხის შესაქმნი. შემდგომში კვლავ ასპარეზზე ჩდება ჩვენ მიერ უკვე ხსენებული პიროვნება პეტრე სებასტიელი, რომელიც კვლავ მიმართავს გრიგოლ მოსელს, რომ აი ეს დანაკლისი მრევლში არსებული მოთხოვნილება შესაქმნისთან დაკავშირებით, ესე იგი ამოსავსები, აი ეს სწავლებები, როგორმე იტვირთოს აი ეს ტვირთი, ესე იგი გრიგოლ მოსელმა და მიიყვანოს ბოლომდე და წერილობითი სახით უმემკვიდროს ეკლესიის წიაღში მყოფ ადამიანებს და გრიგოლ მოსელი უყრის საფუძველს ახალ შრომას სახელწოდებით პასუხი 6 დღეთათვის. ეხლა რატო ცოტა ცლად მომივიდა განხილვა იმ სამი შრომისა, ჩემი მიზანი იყო დაინტერესებული მკითხველისთვის მიმეწოდებინა ინფორმაცია, თუ კი ვიღაცა უშუალოდ ტექსტის გაცნობა ინტერესებს საფრთხის შესაქმნისთან დაკავშირებული საეკლესიო ეგზეგეტიკა როგორია, რა შრომები უნდა მოიძიოს მან და თამამად შეიძლება ითქვას, ვინც საფუძვლიანად გულდასმით დაამუშავებს აი ჩვენ მიერ შემოქმნილ სამ შრომას, ბასილი დიდის ჰომილიებს, 9 ჰომილიას, გრიგოლ მოსელის ხსენებულ ორ შრომას, ესე იგი პირველი არის კაცსა შესაქმნისათვის, მეორე პასუხი 6 დღეთათვის, მას ექნება სრულყოფილი საეკლესიო სწავლება, აი ამ პირველ თავთან დაკავშირებული, ესე იგი დაბადების წიგნის პირველ თავთან დაკავშირებული და თავისუფლად არიქვამს იმ იდუმალ მოძღვრებებს, რაც მოსეწინასწარმეტყველმა, როგორც წინასწარმეტყველმა დაბადების წიგნის პირველ თავში გადმოსცა. მაგრამ ახლა უკვე ცოტა თემას მივუახლოვდეთ, რადგან ჩვენი შეხვედრის მიზანი არის სამყაროს შექმნასთან დაკავშირებით საუბარი, ამ სწავლებებზე საუბარი. ვითარება არის ასეთი. მაინც მოდით ყურადღება გავამახვილოთ, რადგან დღევანდელი შეხვედრა და ამის მერე არ ვიცი როგორ მოგეცემა შესაძლებლობა ურთიერთობის, ამიტომაც დავარქვათ ასე ჩვენი შეხვედრა ერთჯერადი адам ერთჯერადი შეხვედრის ფარგლებში რაღაც საზღვრები უნდა მოვხაზოთ და ამიტომაც ჩვენი შეხვედრა დღევანდელი დღე დაუთმოთ წმინდა გრიგოლ მოსელის შრომის პასუხი 6 დღეთათვის ამის განხილვას და მასში გადმოცემულ სწავლებაზე ვისაუბროთ. ვითარება გახლავთ ასეთი. გრიგოლ მოსელი გახლავთ მე-4 საუკუნის მოღვაწე.
მეოთხე საუკუნეში თავი ჩინა ასეთმა ერეტიკულმა მიმდინარეობამ, რომელსაც არიანელობა ერქვა, ეკლესიის ისტორიასთან ვისაც შეხება აქვს მარტივად გამიგებს, რაზე ვლაპარაკობ, იყო პიროვნება სახელად არიოზი, რომელიც ქადაგებდა სწავლებას, მოძღვრებას, თითქოს იყო შესაბამისი დრო, როდესაც არ არსებობდა ძე. საუბარია ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზზე. ეს არის მისგან გამოთქმული ფორმულა. იყო დრო, როდესაც არ იყო ძე. არიოზის სწავლების შინაარსი რაში მდგომარეობს, რომ მამა, ანუ ყოვლადწმინდა სამების პირველი პირი, დავაკონკრეტებ ტერმინოლოგიას, რომ უფრო გასაგები გახდეს, მარადიული, დაუსაბამო და დაუსრულებელი ღმერთია. აი ამ მარადიულმა, დაუსაბამომ და დაუსრულებელმა ღმერთმა რაღაცა დრო შექმნა ძე, ანუ ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზი და ძე როგორც ქმნილება აღემატება ყველა დანარჩენ ქმნილებას. ეხლა რატო გავიხსენე არიანელობა? ჩემი აზრით, ერთ-ერთი მიზეზი, რატომ წერს წმინდა გრიგოლ-ნოსელი შრომა სახელწოდებით პასუხი 6-მდე დღედათვის, არის დაპირისპირება არიანულ სწავლებასთან, არიანულ მოძღვრებასთან და ცოტა უფრო სიერთეში შევალ იმისთვის, რომ ეს საკითხი გასაგები გავხადოთ. არიოზი ამბობდა ასეთ რამს, მისი ლოგიკა შემდეგია. არის თუ არა ღმერთი ყოვლისშემძლე? პასუხი ალბათ მარტივია, ღმერთი ყოვლისშემძლეა თავისთავად. ესე იგი დაუსაბამო, დაუსრულებელი ღმერთი ამავდროულად არის ყოვლისშემძლე. ყოვლისშემძლე ღმერთს სჭირდება თუ არა რაღაცის შესაქმნელად, რომ მორიგი დავაცოცხლოთ მისი კითხვები. ესე იგი მისი სწავლებიდან ეს კითხვები გამოვიტანოთ დასკვნის სახით. ყოვლისშემძლე ღმერთს თუ კი გვეთანხმებით, რომ ყოვლისშემძლეა, სჭირდება თუ არა რაღაცის შესაქმნელად, რომ პასუხი არის ასე, თუ ღმერთი ყოვლისშემძლეა, ყოვლისშემძლეს რაღაცის შესაქმნელად დრო არ სჭირდება. და რატომ? დრო სჭირდება ვინც ქმნილება, რაღაცის გასაკეთებლად, თუნდაც უმცირესი საქმისა. ნებისმიერ ჩვენთანაც რაღაცა დროის ერთეული საჭიროება, მაგრამ ღმერთი, როგორც დაუსაბამო და დაუსრულებელი, შესაქმნელად, ესე იგი, არარსებობიდან ყოფობაში შემოსაყვანად დროს არ საჭიროებს. თუ კი ღმერთს არ სჭირდება დრო, ესე იგი, როდესაც იგი მოისურვებს რაღაცის ხნას. ბიბლიაში რას ვკითხულობთ, თანმიმდევრობა როგორია, ესე იგი, სწავლება როგორია, როცა წინასწარმეტყველის მიერ აღწერილი, თანმიმდევრობა ასეთია. კიდევ ერთხელ ჩამოვთვლით. პირველ დღეს ღმერთმა შექმნა ნათელი, მეორე დღეს ყარით გაყო წყლები, მესამე დღეს წყლები ერთად შემოკრიბა და მცენარეები აღმოცენდა, მეოთხე დღეს ციური სხეულები, მეხუთე დღეს თევზები და ფრინველები, მეექვსე დღეს ცხოველები, იმავე მეექვსე დღეს ადამიანი. მორიგი კითხვა, მისგან გაჟღერებული. არის თუ არა ეს დროის შესახებ სწავლება? ესე იგი, დროითი განსხვავება არის თუ არა დღეებს შორის? რა თქმა უნდა, არის დროითი განსხვავება. სადაც დღე ერთია და მეორე დღეა და მესამე დღეა და მეექვსე დღემდე მივედი, ბუნებრივია რომ ყველა ქმნილება სხვადასხვა დროს შემოდის არარსებობიდან ყოფობაში. მაგრამ ჩვენ თავში რა ვთქვით? ყოვლისშემძლე ღმერთს სჭირდება თუ არა დრო იმისთვის, რომ რაღაცა შექმნას? და პასუხი როგორია? მას დრო არ სჭირდება. აბა მაშინ წინასწარმეტყველი მოსე რატომ გვაუწყებს, რომ სამყარო ღმერთისაგან შეიქმნა 6 დღეში? და მისი ლოგიკის შეჯამება იყო ასეთი. სინამდვილეში ბიბლიური სწავლება 6 დღესთან დაკავშირებული, ეს არ არის აი მარადიული მამისაგან შექმნილი სამყარო, არამედ მამამ, რომელმაც შექმნა ძე, აი ამ ძის საშუალებით, ესე იგი ქმნილების საშუალებით, შემდგომზე 6 დღის განმავლობაში მოაწესრიგა ეს ქვეყნიერება. გამომდინარე იქიდან, რომ მისი სწავლება ძალიან ისეთი დახვეწილი, მზაყვარი ცფიერი იყო და თუ ადამიანი აი ამ საღვთისმეტყველო საკითხებში სიღრმისეულად არ იყო განსწავლული, პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ კედელთან დაყენებდა და გამოსავალი უკვე იქიდან არ ჩანდა, რადგან საკმაოდ ძლიერი და მძლავრი ლოგიკაა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩემი აზრია, რომ ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომ განმარტავს გრიგოლ-ნოსელი ამდაგვარად სამყაროს შემოქმედებას და ჩვენ ერთი შრომით ვიფარგლებთ დღევანდელი შეხვედრისას, გახლავს სწორედ დაპირისპირება არიანულ მოძღვრებასთან, აი ამ სრულ მოძღვრებასთან, რაზეც ჩვენ წეგან ვილაპარაკეთ. გრიგოლ-ნოსელი თავის შრომაში რას გვასწავლის, რას გვეუბნება, რომ სინამდვილეში ღმერთი დროში კი არ ქმნის ქვეყნიერებას. ღმერთმა ქვეყანა შექმნა მყისიერად და მისი სწავლების გაგრძელება ასეთია. ბიბლიური მოვლენები პირველ თავში გადმოცემული დაბადების წიგნისა ორი განსხვავებული ფენომენის შესახებ გვამცნობს. კერძოდ, სხვა არის პირველი ორი მუხლი, აი ჩვენ მიერ ძველი ქართული ციტატის სახით მოტანილი და კიდევ ერთხელ გავაშკერებ ამ ციტატას, დასაბამად ხმა ღმერთმა წაიდა ქვეყანა და ქვეყანა იგი იყო უხილავი და გამომზადებელი და ბნელი ზედა უცხულთა და სული ღვთისა იქცეოდა ზედა წყალთა. და სხვა არის ამის შემდგომი თამდევი მოვლენები, თუ როგორ შემოდის არარსებობიდან ყოფობაში თითოეული ქმნილება. ესე იგი, 6 დღესთან დაკავშირებული მოვლენა ცალკე უნდა განვიხილოთ, ხოლო პირველ ორ მუხლში გადმოცემული სწავლებები, თუ როგორ შექმნა ღმერთმა დასაბამად სადა ქვეყანა, ეს ცალკე განსახილავი მოვლენა. გრიგოლ-ნოსელის სწავლების თანახმად, ყოვლადწლიერი ღმერთი ქმნის არა მატერიას, არა ელემენტებს და ჩვენ ვიცით 4 ელემენტი, არა 4 სტიქიონი, ცეცხლი, მიწა, წყალი და აირი. არამედ ღმერთი ქმნის, მას აქვს გამოყენებული ბერძნულ ტექსტში ორი ასეთი ტერმინი, ფსილა, ნოიმატა და ენოია, ეხლა ეს გაუგებარია, ბერძნულია,
ძველი ქართული თარგმანი წმინდა გიორგი მთაწმიდელისა გულის რახვანი წვლილნი და გონებანი, ფსილანო იმატა შესატყვისი ძველი ქართული არის გულის რახვანი წვლილნი, ემნოია შესატყვისი არის გონებანი. თანამედროვე ქართული თარგმანი ის რაც ღმერთმა შექმნა, ეს არის შიშველი აზრები და ცნებები. ესე იგი, ღმერთი არქმნის მატერიას, ეს არის ყველაზე არსებითი და მთავარი რასაც გვასწავლებს წმინდა გრიგოლ-ნოსელი. ღმერთი ქმნის სხვა რაღაცას და აი სხვა რაღაცა მისგან შეფასებული არის, ესე იგი, დამოწმებული არის ორი ტერმინი. ეს არის თანამედროვე ქართულს გამოვიყენებ ძველი დაგაწვალებთ არ ძველი ქართული და არც ბერძნული შიშველი აზრები და ცნებები. მაგრამ რა არის ეს შიშველი აზრები და ცნებები? ხო, აბსოლუტურად გაუგებარია თუ ისევ ამ განმარტებებს არ მივყევით. წმინდა გრიგოლ-ნოსელი ჩამოთვლის 14 ასეთ შიშველ აზრსა და ცნებას, ამ შემთხვევაში მე ამოწერილი მაქვს შეგნებულად იმისთვის რომ ესე იგი არ დამოიწყებოდა და ჩამონათვალი გახლავთ შემდეგნაირი. ღმერთმა შექმნა არ დაიგნეთ, ახლა ისეთი ჩამონათვალია: სიმსუბუქე, სიმძიმე, სიმტკიცე, სირბილე, გაიშვიათებულობა, სიმკვრივე, სისველე, სიხმელე, სიცივე, სიმხურვალე, ფერი, სახე, გარშემოწერილობა, მანძილი. 14 არის მხოლოდ პირობითად ჩამოთვლილი. მას რომ ეს განევცო, დაუსრულებლად უსაშველოდ შეეძლო გაეგრძელებინა და რაღაცა დროს უნდა შემოფარგლულიყო, ამიტომაც გამგებისთვის გასაგებად 14 მაგალითი მოიტანა და წერტილი დასვა. მაგრამ ჩვენთვის აი წარანაც გეუბნებოდი, ჩვენ რომლებიც ვცხოვრობ მატერიალურ სამყაროში, ძალიან რთულად გასაგებია, რას ნიშნავს ცალკე აღებული სიმსუბუქე, სიმძიმე, სიმტკიცე, სირბილე, გაიშვიათებულობა რა და რატომ ეწოდება თითოეულ მათგანს შიშველი აზრები თუ ცნებები. მის შრომაში ასეთი მაგალითი მოხმობილი არ არის, მაგრამ იმისთვის რომ მე გამეგო ეს ესე შინაარსი აღმექვა ძალიან ბევრი წვალება მომიწია და აი ჩემთვის რა მაგალითებსაც მე წარმოვიდგენდი, ეს შევეცდები მაგალითებით გითხრა. გრიგოლ-ნოსელი გვეუბნება ასეთ რამეს. თითოეული შიშველი აზრი და ცნება ცალკე აღებული არის არამატერიალური მოცემულობა და დაბადების წიგნის დასაწყისში პირველ ორ ბუხში დასაბამად რომ ღმერთი ცას და ქვეყანას ქმნის, სწორედ აი ეს მოძღვრება გადმოცემული რომ ღმერთმა ყისიერად, მეხსეულად დროის გარეშე ახრონოს ასეთი ტერმინია გამოყენებული, ხრონოს დრო არის წინდებულია ამ შემთხვევაში უარყოფითი ნაწილაკი, უარყოფითი შინაარსით არის დატვირთული, დროის გარეშე, დროის მიღმა ქმნის ყველა ამ ჩვენ მიერ ჩამოთვლილ პირველ მიზეზსა და ესე იგი ცნებას. მაგრამ რა არის თითოეული მათგანი? მე ჩამონათვალი წარმოგიდგინეთ და წეგან გითხარით, შევეცდები გამარტივების მიზნით ჩემთვის როგორც მე მიმუშავია და ჩემ გონებაში აი ამ აზრებს გაუვლია, აი ესეთივე მაგალითი თქვენ წინაშე მოვიტანოთ. წარმოიდგინეთ რომ სიმსუბუქე აღებული ცალკე არის ერთი წერტილი. აი სიმძიმე ცალკე აღებული არის მეორე წერტილი. სიმტკიცე ცალკე აღებული არის ერთი წერტილი და ასე შემდეგ. ახლა 14-ვეს აღარ ჩამოვთვლი, დროს აღარ დავკარგა. აი ღმერთმა რაც შექმნა, ყისიერად რაც შექმნა, დროის გარეშე რაც შექმნა. ეს არის ცალკე აღებული ეს თითოეული წერტილი, რომელსაც წმინდა გრიგოლ-ნოსელმა შესაბამისი სახელები გამოსაზღვრა და ეს სახელები მე თქვენ წინაშე ჩამოვთვალე. მაგრამ იგივე ყოვლადწლიერი ღმერთის მოქმედების შედეგად აი ცალკე აღებული არამატერიალური საფუძვლები, ესე იგი, ეს არის შიშველი აზრები და ცნებები, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შეუკავშირდებიან ერთმანეთს. აი წერტილები რაც ჩვენ თქვით, ეხლა ჩვენს გონებაში დაუკავშიროთ ერთმანეთს. აი როგორც კი ცალკე აღებული ეს წერტილები, ეს შიშველი აზრები და ცნებები ერთმანეთს შეუკავშირდნენ, ყისვე არარსებობიდან არსებობაში შემოვიდა მატერია და სწორედ ამ მოვლენის შესახებ გვამცნობს ბიბლიის პირველი თავის დაბადების პირველი თავის მესამე მუხლი და მესამე მუხლში რა არის აღწერილი? წეგან ჩვენ ჩამოვთვალეთ თანმიმდევრობა, მაგრამ ასე ახლა მუხლები თქვენ არ გემახსოვრებათ და არც აგაქვთ ვალდებულება რომელ მუხლში რა წერია, ეს ზეპირად იცოდეთ. მესამე მუხლში არის წარმოდგენილი სწავლება თუ როგორ შექმნა ღმერთმა ნათელი. ესე იგი, ნათელთან დაკავშირებული სწავლება მოსე წინასწარმეტყველის მიერ გადმოცემული ყოფილა რა? ღვთისაგან შექმნილი შიშველი აზრებისა და ცნებების არამატერიალური პირველსაფუძვლების ურთიერთშეკავშირების შედეგად მატერიის გამოვლენა ამას სოფელში, რომელთაგან წინასწარმეტყველი მოსე ასახელებს მხოლოდ ერთს და ბიბლიური ტექსტი უნდა მოიშველიოთ და ისევ და ისევ ეს არის ნათელი. ნათელი რომელი ელემენტია, რომელი სტიქიონია? წეგან ჩვენ ჩამოვთვალეთ 4 ელემენტი: ცეცხლი, მიწა, წყალი და ჰაერი. ის კი ბატონო, აბსოლუტურად სწორი. აი ამ 4 ელემენტიდან პირველ დღეს შექმნილი ნათელი, დღეერთისა შექმნილი ნათელი. ეს არის ის ელემენტი, რომელსაც სახელად ჰქვია ცეცხლი, ცეცხლის სტიქიოთი. მაგრამ მორიგი კითხვა, თუ კი მოსე წინასწარმეტყველი გვამცნობს ნათლის შექმნის შესახებ, ანუ ცეცხლის შექმნის შესახებ და ამავდროულად გრიგოლ-ნოსელის სწავლების თანახმად იმავე დღეს, ანუ დღეერთისას პირველ დღეს იქნება მიწაც, წყალის და ჰაერიც. რატომ დაიდომა წინასწარმეტყველმა მოსემ დანარჩენი სამი და მხოლოდ ნათელი, ანუ ცეცხლის თაობაზე მოძღვრება გადმოგცა? პასუხი არის მარტივი, ვინც გაეცნობა გრიგოლ-ნოსელის შრომას, ვინაიდან
ღვთისაგან შექმნილი ეს სტიქიონები, პირველ საფუძვლები და პირველ საფუძვლების შეკავშირების შედეგად შექმნილი სტიქიონები, თავიანთი თვისობრივი მდგომარეობის სხვაობენ ერთმანეთისაგან და თვისობრივ მდგომარეობაში განსხვავებაში რა იგულისხმება? ყოველი ელემენტი შედგენილობის მიხედვით, ესე იგი, გარკვეულ მიმართებაშია სხვა ელემენტთან. მაგალითად, ყველაზე მატერიალური, ყველაზე უფრო ნივთიერი 4 სტიქიონიდან არის ხო არ შემომეშველებით, რომელი მიწის ელემენტი აბსოლუტურად სწორი, მიწის სტიქიონი. მეორე ადგილი ნივთიერი შედგენილობის მიხედვით, ცოტა უფრო მსუბუქი, ცოტა უფრო არანივთიერი, აბსოლუტურად სწორია. წყალი თვითონ განლაგებას გვიჩვენებს ამას, არა? ჯერ მიწა ყველაზე მძიმეა, შემდგომ მას ზემოთ განთავსებული არის წყალი, მორიგი ადგილი რომელ სტიქიონს უკავია, რომელი ელემენტი იკავებს შემდგომ ადგილს, ესე იგი, უფრო მსუბუქია ვიდრე მიწა, კიდევ უფრო მეტად მსუბუქია ვიდრე წყალი, სწორია, ეს არის ჰაერი და განლაგებაც ასეთია. აი, 4 ელემენტს შორის ყველაზე მსუბუქი, ყველაზე ნივთიერი, ყველაზე არამატერიალური არის ცეცხლის სტიქიონი, ანუ ნათელი, მოსე წინასწარმეტყველისგან ამგვარად გადმოცემული, ამიტომაც წინასწარმეტყველმა მოსემ ახსენა მხოლოდ ის ელემენტი, ის სტიქიონი, რომელიც თვისობრივი შედგენილობით, ესე იგი, ნივთიერი მდგომარეობიდან გამომდინარე, ყველაზე უფრო მსუბუქი იყო და მან წარმოაჩინა სწავლება ნათლის კნადობის შესახებ, თუმცა იქვე მოიაზრება იდუმალის სახით გაუჟღერებლად, გამჟღავნებლად სწავლება მიწის, წყლისა და ჰაერის თაობაზე, რომ ღმერთმა დასაბამშივე, ესე იგი დასაწყისში დღეებისა, დღეერთისას არარსებობიდან ყოფობაში შემოიყვანა 4 ელემენტი, მიწა, წყალი, ცეცხლი და ჰაერი. ესე იგი, თავარი და არსებითი რა არის გრიგოლ-ნოსელის სწავლებაში, რომ ღმერთი ქმნის არა მატერიას, არამედ მატერიის პირველ საფუძვლებს. მატერიის პირველ საფუძვლები საღვთო განგებულებით ურთიერთს უკავშირდებიან და არარსებობიდან ყოფობაში შემოდის 4 ელემენტი, ბიბლიური 6 დღე. ეს არის არა უშუალოდ ღვთის შემოქმედება, არამედ ღვთის განგებულებით, აი ამ პირველ საფუძვლების შეკავშირების შედეგად წარმოჩენილი მატერიის ფორმირების პროცესი. ცოტა რთული თემებია, მე ვცდილობ რომ გავაადვილო, თუმცა რამდენად გამომდის, ახლა არ ვიცი, ძალიან სპეციფიური საკითხებია. გზაში როცა მოვდიოდი, ცოტა განპირთვა რაღაც ზოგადი თემა და ისევ დაუბრუნდეთ თავარსა და არსებიც. ჩემთვის ვფიქრობდი და ნაწილობრივ ახლოსაც გავუზიარეთ ჩემი აზრი. მე არ ვიცი ეს რამდენად გასაგები იქნება მეთქი მსმენელებისთვის საკითხები, რომელზეც ახლა მოგვიწევს ჩვენ ლაპარაკი. ამას სიმართლე გითხრათ, გულწრფელად გითხრათ, მე დამჭირდა წლები, რომ რაღაცა ცოტა მაინც გამეგოდა. ასე ერთი მოსმენით, რომ ვიღაცამ სრულად შეიმეცნოს ეს ყველაფერი და გამიგოს, ამიტომაც თუ ვიღაცები მსჯელობაში ვერ მოყვებით, არ იფიქროთ, ასეც უნდა იყოს. ესე პირველი მისვლისას ასეც უნდა იყოს, მაგრამ დაინტერესებული ადამიანი მოუღლელად თუ კი ამ საკითხებს შეერკინება და შეეჭიდება, აუცილებლად რაღაცა დროში გაუგებარი გასაგები გახდება და აი თემის სირთულემ, ესე იგი გამაწყვეტინა საუბარი მთავარზე და რაღაც ზოგაცნობებზე წავედი. კვლავ დაუბრუნდეთ იმ მთავარსა და ძირითადს. მთავარი და არსებითი გრიგოლ-ნოსელის სწავლებაში არის სწორედ ის, რომ არიანული მოძღვრების საპირისპიროდ მან ჩამოაყალიბა სწავლება, მოძღვრება იმასთან დაკავშირებით, რომ ღმერთი არ ქმნის არაფერს დროში, რომ ღვთის შემოქმედება ეს არის ყისიერი უდროო შემოქმედება და ამ შემთხვევაში ეს არის არამატერიალური პირველ საფუძვლები, მათი ურთიერთშეკავშირების შედეგად ჩვენ მივიღეთ მატერია, რომელიც იმავე უზენაესის განგებულების შედეგად ფორმირდება იმდაგვარად, რასაც მოსე წინასწარმეტყველი 6 დღის სახით ჩვენ წინაშე წარმოადგენს. აი, მთავარი და არსებითი მოძღვრება მისი შრომისა გახლავთ ეს. რაც შეეხება კიდევ ერთ მოვლენას, გარდა, ესე იგი, მატერიისა, გარდა მატერიის პირველ საფუძვლებისა, ჩვენ ვიცით, რომ უზენაესი ღმერთი ქმნის ასევე გონიერ არსებებს, რომლებსაც სახელად ეწოდებათ ანგელოზები, არა? ანგელოზების შექმნა კონკრეტულად რომელ დროს უკავშირდება, რომელ მონაკვეთში იქნებიან ისინი. ბიბლიაში ასეთი რამ ნახსენები არ არის. არც პირველი დღე შევამოკლოთ მე-6 დღის ჩათვლით, არცსა ჩვენ მითითება არ ხდება იმის თაობაზე, რომ ღმერთმა ანგელოზების შექმნა, მაგრამ თუ მოვიძიებთ შესაბამის განმარტებებს, ეკლესიის მამათა კომენტარებს, დასკვნის სახით შეიძლება ითქვას ასეთი რამე. აი, პირველივე მუხლები გაჟღერებული წინასწარმეტყველის მხრიდან, რომ დასაბამად შექმნა ღმერთმა ცადა ქვეყანა, გვამცნობს იდუმალის სახით უწყებას იმის თაობაზე, რომ ღმერთმა შექმნა ანგელოზური სამყარო. გრიგოლ-ნოსელთან ეს ასე არ არის. გრიგოლ-ნოსელი გვეუბნება, რომ ბიბლიაში ანგელოზების შექმნის თაობაზე არაფერია ნამცნობი, მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც გითხარით, სხვა ეკლესიის მოძღვართა სწავლების თანახმად, მუხლი, რომელიც ჩვენ წეღან თქვით, რომ დასაბამად ღმერთმა შექმნა ცადა ქვეყანა, საიდუმლო სახით გვაუწყებს სწავლებას ანგელოზთა კნადობის შესახებ. შესაბამისად, თუ კი რამდენიმე ეკლესიის მოძღვრის განმარტებას გავაერთიანებთ, მივიღეთ ასეთი სურათი. ღმერთმა ყისიერად უდროოდ შექმნა თურმე ორი სახის რამ. პირველ ეს არის
ბუნიერი არსებები, ანგელოზები, მოაზროვნე არსებები, ანგელოზები, უსხეულო ქმნილებები და ამავდროულად ასევე არამატერიალური უსხეულო ქმნილებები, კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ ტერმინოლოგიას, რომელსაც შიშველი აზრები და ცნებები ეწოდება. და როგორც კი შიშველი აზრები და ცნებები ურთიერთ შეუკავშირდა, აი დროის ათვლა საიდან იწყება, შეიძლება ვიღაცა დაინტერესდეს, არა, ბიბლიის დაბადების პირველი თავის მესამე მუხლიდან დაიწყო ათვლა დროისა, მატერიის წარმოჩენასთან ერთად. პირველ დღეზე ვთქვით, რომ პირველ დღეს, ესე იგი საუფლო განგებულებით იქნება 4 ელემენტი, 4 სტიქიონი, ცეცხლი, მიწა, წყალი და ჰაერი და გადავიდეთ მეორე დღეზე. დღე მეორე. ღვთის განგებულებით იქნება მყარი, რომელმაც ორად გაყო დედამიწის დამფარავი წყლები. მეორე დღისთვის დედამიწა გარშემო წყლით არის დაფარული. და სხვათა შორის ერთი წამით შევჩერდები, ერთ ძალიან საყურადღებო საკითხი გამახსენდა და მე აუცილებლად გადავალთ მეორე მუხლზე. ასეთი კითხვა ისმის, იცოდნენ თუ არა ძველი აღთქმის მოღვაწე მართლებმა, რომ ღმერთი არის სამპიროვანი. ეხლა ზუსტად პირველ მუხლს უკავშირდება და აქედან გამომდინარე გამახსენდა ეს საკითხი. რატომ იცით? გარკვეული ადამიანების ჯგუფი, ასე იგი, მე მქონია ურთიერთობა უთქვა ამ ჩემთვის, რომ ძველი აღთქმის ეპოქაში ყოვლადწმინდა სამება არ იყო განცხადებული, რადგან განცხადება ეწოდება ნათლის ღებას, როდესაც უფალი მდინარე იორდანეზე მიდის, ყველამ კარგად ვიცით ეს ვითარება, და რადგან განცხადება ეწოდება ზუსტად ამ ეპიზოდს, როდესაც თავად ღმერთი განკაცებული მდინარე იორდანეზე გამოჩნდა ნათლის სემელთან, მამის ხმა ზეციდან აწამებდა და სულიწმინდა მტრედის სახით გარდამოდიოდა. წინარე პერიოდი, ანუ ძველი აღთქმის ეპოქა, ეს არის განუცხადებლობა ყოვლადწმინდა სამებისა. ამიტომაც ძველი აღთქმის მართლებმა, წინასწარმეტყველებმა, მათ შორის წინასწარმეტყველმა მოსემ, არიციან რომ ღმერთი არის სამპიროვანი. მაგრამ თუ კი საეკლესიო განმარტებებს ნახავთ და მე მომიცია ამის მოძიებამ და შემოკრებამ და წერილობითი ფორმით რაღაცა სტატიის ფორმის მიცემამაც, ვითარება არის სრულიად სხვა. ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებმა, მართლებმა, ისევე როგორც ახალ აღთქმაში იყო განცხადებული ყოვლადწმინდა სამება, იციან რომ ღმერთი ერთარსია, ერთბუნებოვანია, მაგრამ ამავდროულად სამპიროვანი და წინასწარმეტყველებმა მოსემ დაბადების წიგნის პირველ თავში ორგზის გააცხადა, ოღონდ საიდუმლო სახით სამპიროვნულობის საიდუმლო. საჩანს, რომ ღმერთი მოსესგან შემეცნებულია როგორც სამპიროვანი. ახლა პირველი რაც თქვენ გაგახსენდებათ არის დაბადების პირველი თავის 26 მუხლი. ქმნეთ კაცი ხატებისეებ და მსგავსებისეებ ჩვენისა. რა წარმოაჩენს აქ საიდუმლო სახით ყოვლადწმინდა სამების გაცხადებულობას და შემეცნებულობას წინასწარმეტყველისგან ღმერთისა ერთი მხრივ მიუთითებენ ზმნაზე, ქმნეთ მრავლობით რიცხვშია გამოყენებული და მეორე ნაცვალ სახელზე ქმნეთ კაცი ხატებისეებ და მსგავსებისეებ ჩვენისა. ესე იგი, ვინაიდან ზმნა მრავლობითია, ვინაიდან ნაცვალ სახელი მრავლობითია, ეს მიანიშნებს იმას, რომ წინასწარმეტყველს, რომელსაც თავად უფალი ეძრახება და აწერინებს ამას, ამ მოძღვრებას, ამ სწავლებას, ღმერთი როგორც სამპიროვანის ეყავს შემეცნებული. მაგრამ აქ მრავლობითობა, კონკრეტულად სამი პირი არ ჩანს. მრავლობითი შეიძლება 2 იყოს და 3 იყოს და 3-ზე მეტი იყოს. აი უშუალოდ როგორც სამპიროვანი ღმერთი შემეცნებული ყავს თუ არა მოსეს. აი ამის დასტურად ხდება თუ არა რამე დაბადების წიგნის პირველ თავში და პირველი ვინც უნდა გავიხსენოთ, ეს არის ნეტარი ავგუსტინეს სწავლება, რომელიც გვეუბნება ასეთ რამეს. მოსე წინასწარმეტყველმა არა მხოლოდ 26 მუხლში გაამხილა, ანუ უკვე კარგა ხანი ბევრ რამეზე ელაპარაკა და მივიდა 26 მუხლამდე, რომელშიც ადამიანის ქნადობის უწინარეს გაჟღერებული აი ეს ციტატაა წარმოჩენილი, რომელსაც ეკლესიის მამები ღვთაებრივ ბრჭობას უწოდებენ, არამედ დასაწყისი ნაწილი მოსეს წიგნისა ეს არის იდუმალი სახით გაცხადება იმისა, თუ როგორია ერთარსი და ერთბუნებოვანი ღმერთი. კერძოდ, პირველი და მეორე მუხლი თავის თავში დაიტევს სწავლებას ღვთის სამპიროვნულობის თაობას და საჩანს ეს ყველაფერი. დასაბამად ხმნა ღმერთმა. ტერმინი ღმერთი აგრძელებს ნეტარი ავგუსტინი. ამ შემთხვევაში გაამხელს ყოვლადწმინდა სამების პირველი პირის, ანუ მამის იპოსტაზის საიდუმლოს. მას მიემართება, მას უწოდა წინასწარმეტყველმა მოსემ. მეორე მუხლზე გადავიდეთ და ქვეყანა იყო ბოდიში, დასაბამად ხმნა ღმერთმა წაიდა ქვეყანა და ქვეყანა იგი იყო უხილავი და განმზადებელი და სული ღვთისა იქცეოდა ზედა წყალთან. აი სინტაგმა ტერმინი სული ღვთისა თქვენ შემომეშველეთ, რომელი ჰიპოსტაზის საიდუმლოს გაამხელს იდუმალის სახით. ყოვლადწმინდა სამების მესამე პირის, ანუ სულიწმინდის შესახებ მოძღვრებას გადმოგცემს. მაგრამ ეს ორი გასაგებია, მეტნაკლებად ლოგიკაც არის ამაში, არა, თუნდაც ვიღაცამ არ გამგვიმართოს. ძის ჰიპოსტაზის განცხადებელი ტერმინი რომელია? აი ამ პირველ ორ მუხლში ნეტარი ავგუსტინე აგრძელებს. ძის ჰიპოსტაზის იდუმალებას წარმოაჩენს პირველივე სიტყვა, რითიც იწყება დაბადება და ამ შემთხვევაში ბიბლია. დასაბამად, ბერძნულში ჩვენ გვაქვს ასეთი ტერმინი არხე,
ხოლო ივანეს სახარებაში ერთგან უფალი საკუთარ თავს ასე უწოდებს: მე ვარ დასაბამი. შესაბამისად, რადგან ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზმა საკუთარ თავს დასაბამი, ანუ ბერძნულად არხე უწოდა, აი სწორედ დასაწყისი ნაწილი, მოსესგან გაჟღერებული ტერმინი არხე ანუ დასაბამი, ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზის იდუმალებას წარმოაჩენს და აი ამ ფორმით ღმერთი მამის საიდუმლოს განხილავს, მამის ჰიპოსტაზისას სული ღვთისა, სული წმინდის შესახებ გვამცნობს, ხოლო ტერმინი არხე ანუ დასაბამი ძის ჰიპოსტაზის იდუმალებას ასაჩინოებს და აი აქედან გამომდინარე წინასწარმეტყველი მოსე, რომელსაც პიროვნული ურთიერთობა აქვს, მოდით ასე დავარქვათ ღმერთთან, რადგან ძალიან კარგად გახსოვთ, რომ სინასწრაზე განცხადების შედეგად, უფალთან ურთიერთობის შედეგად მისი პირის სახე როგორც მზე ისე გაწყინდა, შემეცნებელი ღმერთისა, სწორად შემეცნებელი ღმერთისა და სწორად შემეცნება სხვანაირად არ შეიძლება, რადგან ღმერთი სამპიროვანია. თუ კი ძველ აღთქმაში ეს ადამიანები მას როგორც ერთპიროვანს იმეცნებდნენ, გამოდის რომ არასწორად შეუმეცნებიათ და ყალბადაც სრულად შეუმეცნებიათ და სრულად შემეცნებული ღმერთი ასევე სრულად უკადაგებიათ, თუნდაც ადამიანური ლოგიკა აქეთკენ მიგმართავს. წინასწარმეტყველი მოსე ამას სრულყოფილად იმეცნებს, ერთსაც დავამატებ და ამით დავასრულებ ამ საკითხს. წმინდა ანასტასის სინელი, მისი შრომა წინამძღვარი, ქართულად არის თარგმნილი, წმინდა არსენი ყალბელმა თარგმნა. გვეუბნება ასეთ რამეს: ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებმა და მამამთავრებმა იცოდნენ, რომ ღმერთი სამპიროვანია, მაგრამ აგრძელებს, არა მხოლოდ ეს ჰქონდათ შემეცნებული, არამედ ისიც კი იცოდნენ, რომ დადგებოდა შესაბამისი ჟამი, როდესაც ეს სამპიროვანი ღმერთი სამივე პირი კი არ განგაცდებოდა, არამედ ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზი იტვირთავდა ადამიანურ ბუნებას და როგორც სრული ღმერთი და სრული კაცი მოევლინებოდა ქვეყნიერებას. ეს რას წარმოაჩენს, რომ მართალია განცხადება ეწოდა მაცხოვრის იორდანეზე მისვლას, როდესაც სამი ჰიპოსტაზი ჩვენ ჩამოთვალეთ, როგორ გახდა საცნაური, მაგრამ მიუხედავად ამისა ძველ აღთქმაში იგივე ღმერთი ძველი აღთქმის მართალთათვის ზუსტად ისე ასაჩინებდა თავს, როგორიც ის არის. რაც შეეხება იმას, თუ რატომ ხმამაღლა, რატომ ყველასთვის გასაგებად არ ამბობდნენ ამას ეს ადამიანები, ესე იგი ქრისტეს განკაცებამდე მოღვაწე ადამიანები, გრიგოლ პალამას პასუხი შეგვიძლია მოვშველიოთ, ვინაიდან ძველი აღთქმის ეპოქაში გამორჩეულიერი, ეს ანუ იუდეველერზეა ლაპარაკი, მრავალღმერთიანობისგან იყო მიქცეული, თქმა იმისა, რომ ღმერთი სამპიროვანია, ძალიან დიდ საფრთხეს მოიცავდა თავის თავში, შესაბამისად საფრთხო განგებულებით დუმდნენ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები და ელოდებოდნენ იმ ჟამს, როდესაც განკაცებული ღმერთი მოევლინებოდა ქვეყნიერებას და საყოველთაოდ დაფარულად კი არა ერთისთვის, ორისთვის, სამისთვის, 10-ისთვის, არამედ საყოველთაოდ მთელი კაცობრიობის წინაშე თვალნათლივ გააცხადებდა ერთარსი ერთბუნებოვანი ღმერთის სამპიროვნულობას. მაგრამ ეხლა დაუბრუნდეთ ისევ მთავარ თემას. თქვით, რომ პირველ დღეს შეიქმნა 4 ელემენტი, 4 სტიქიონი და ძირითადი სწავლება ბიბლიური პირველ დღესთან დაკავშირებული აი ამით შემოიფარგლება. და გადავედით ჩვენ მეორე დღეზე, როდესაც ღმერთი ქმნის მყარს და დედამიწის დამხარავი წყლები ორად იყოფა. ნაწილი წყლებსა მყარს ზევით მოექცევა, ნაწილი წყლებსა კვლავ რჩება ქვევით დედამიწასა და კვლავ ფარავს დედამიწას. მაგრამ ეს მყარზე და წყალი, რა წყალია? ან ეს მყარი რა არის? ან სად მდებარეობს ეს მყარი? ეხლა ამჯერად უკვე ბასილი დიდის სწავლებასაც მოვიშველიებ, როგორც კი საუფლო განგებულებით, ყოვლის შემძლეობით მეორე დღეს წყლის სიღრმეში შეიქმნა მყარი, ამ მყარმა მის ზემოთ დაუნჯებული წყალი, ანუ მყარზე და წყალი უკვე ტერმინოლოგიურადაც გესმით, რატომ მყარზე და ზეცაში ზიაზიდა და დღევანდელი გაგებით, აი 21 საუკუნეა, ბასილი დიდის სწავლების თანახმად, ზევით ჩვენგან მიუწვდომელ სივრცეში, ვერც თვალით ვხედავთ, ვერც ვერანაირი შესაძლებლობა არსებობს იმისა, რომ მას მივუახლოვდეთ, მყარზევით დაუნჯებული, დავანებული არის მატერიალური წყლები, პირდაპირ გაგებით მატერიალური წყლები. ეხლა ისმის კითხვა, თუ მყარზემოთ მატერიალური წყალია, თქვენ თვითონ მარტივად ხვდებით, ახ შემთხვევით ეს არ იქნებოდა ასე, არა, რაღაცა მიზანი, ესე იგი საფრთხო განგებულებით აღსრულებულ ამ მოქმედებას, რაღაცა კონკრეტული მიზანი უნდა ჰქონდეს, ბასილი დიდი აგრძელებს ჯელობას. მიზანი მყარზე და წყლებისა არის ქვეყანაზე, ანუ ჩვენთან დედამიწაზე არსებული წყლების მარაგების შევსება. და რა სჭირდება ამ წყალს შევსება? ის აგრძელებს ჯელობას. ვინაიდან 4 ელემენტს შორის, ანუ 4 სტიქიონს შორის განსაკუთრებით გამოირჩევა 2, რომლებიც ერთმანეთს უპირისპირდებიან, რომელი სტიქიონები იქნება, რომელი ელემენტები, ცეცხლი და წყალი, არა? თვისობრივი მდგომარეობა მათი ამას განაპირობებს. წყლის თვისობრივი მდგომარეობა როგორია? წყალი არის თვისებების ერთობა. აი როდესაც დასაბამად ღმერთმა შექმნა, ესე იგი სულიერი პირველ საფუძვლები, შიშველი აზრები და ცნებები, აი ამ თვისებების გაერთიანების შედეგად მივიღეთ ერთ-ერთი ელემენტი, რომელსაც სახელად წყალი ქვია. რა თვისება აქვს წყალს? წყალს აქვს სიგრილე, წყალს აქვს სინოტივი. ორი შემოიფარგლებს, შორს აღარ მივდივარ. როგორი თვისებები აქციაც, საპირისპირო მყარეზე გადავიდეთ. მას აქვს სიხმელისა და სიმხურვალის თვისება. შესაბამისად, ნახეთ, 2 ურთიერთსაპირისპირო თვისებები, როგორც კი ერთმანეთთან შემხედლობაში მოდიან, იწყება დაპირისპირების პროცესი. მაგრამ ამ დაპირისპირებაში უფრო ძალმოსილი, უფრო ძლიერი რომელია?
აი რომელიც ძლიერი არის, ის ძლევს მეორეს უფრო სუსტ და შესაბამისად რაოდენობა სუსტისა იგლებს. ბასილიდი აგრძელებს ჯელობას. წელს წყალსა და ცეცხლს შორის დაპირისპირებისას ცეცხლი უფრო ძალმოსილია და აი ამ ესე იგი ქიშპობისას, შეუჩერებელი ქიშპობისას მასზე ზემოქმედების შედეგად, ანუ წყალზე ზემოქმედების შედეგად რაღაცა რაოდენობა ეს დროში ხდება, ესე იგი პროცესი ვითარდება მუდმივად შეუჩერებლად, გარკვეული რაოდენობა წყლისა განილება. თუ კი საფრთხო განგებულებით ყარზევით არ იქნებოდა დაუნჯებული რაოდენობა, გარკვეული რაოდენობა წყლებისა, ცეცხლი შემუსრავდა დედამიწაზე არსებულ მარაგს წყლებისას და მოხდებოდა რა? თან ერთ რამესაც მივაქციოთ ყურადღება. როდესაც ცეცხლი ერევა წყალს, მისი მოცულობა მატულობს. თუ ესე იგი საპირისპირო სტიქიონი მოიკლებს რაოდენობა სტიქიონისა და აკლდება, აუცილებლად მის ადგილს დაიკავებს ცეცხლი, რომელიც გამრავლდება. შესაბამისად, თუ კი დედამიწაზე არსებული წყლების რაოდენობა ნელ-ნელა მოიკლებდა, მოხდებოდა რა? მოხდებოდა ის, რომ დედამიწა ცეცხლით განადგურდებოდა. ამიტომაც ღვთის განგებულებით ზეცაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენგან უწვდენელ სივრცეში ვერც თვალი მისვდება და ვერც ვერანაირი ტექნიკით იქამდე ვერ მივაღწევთ, დაუნჯებული არის მატერიალური წყლები, რომლებიც ჟამითი ჟამად და ეს ღმერთმა იცის როგორ და როდის, ამას უკვე ადამიანური გონება ვერ ჩაწვდება, გარდამოიყურებიან დედამიწაზე, როდესაც ქვეყანაზე ანუ დედამიწაზე არსებული წყლების რაოდენობა მოიკლებს და მოკლების მიზეზზე უკვე ჩვენ ვილაპარაკეთ და აი ამდაგვარად რაოდენობა წყლისა ჩვენთან არსებული ნოტიო სტიქიონისა ელემენტისა ნარჩუნდება. მაგრამ ეხლა მსჯელობაში ალბათ ერთად მივდივარ და თქვენ თვითონ მარტივად დაასვენით. თუ ყარზემოთ არსებულ წყლებს ნელ-ნელა აკლდება, ესე იგი რაოდენობა იკლებს. მაშინ რა გამოდის? ხო, დადგება შესაბამისი ჟამი, როდესაც იქ არსებული წყლების გამოილევა რა, მუდმივად ხო ვერ იქნებ, რაღაცა რაოდენობა ატანილი, ესე იგი ყარზევით შენარჩუნი წყლებისა და თუ კი იქიდან გარდამოყრა ხდება წყლებისა, ბუნებრივია რომ იქ არსებულ მარაგებსაც აკლდება. რაღაცა დროს ეს ამოიწურება. როდის მოხდება ასეთი ამოწურვა? ბასილიდი აგრძელებს. ყოვლად ბრძენმა ღმერთმა ღვთის განგებულებით იმდაგვარ ესე იგი რაოდენობა წყლისა ისე განსაზღვრა, რომ ყარზევით არსებული წყლების ამოწურვა და მაცხოვრის მეორედ მოსვლა თანადროული მოვლენა ყოფილიყო. კი ბატონო, მეორედ მოსვლა თანადროული მოვლენა ყოფილიყო. რატომ ისმის კითხვა? რა აუცილებლობა იყო იმისა, რომ ერთი მოვლენა მეორეს დაკავშირებოდა? ისევ და ისევ მისი სწავლება უნდა მოიშველიოთ. მაგალითად, თუ კი მოხდებოდა ისე, რომ ყარზევით არსებული წყლების მარაგი ამოიწურა, გარდამოიყვარა იქიდან წყალი, მეტი აღარ არის, დედამიწაზე ეს ქიშპობა და დაპირისპირება ისევ მიდის, წყლის რაოდენობა ნელ-ნელა იკლებს, მეორედ მოსვლა თქვათ რომ არ დადგა, რა ხდება მაშინ? დედამიწაზე რა უნდა მოხდეს? ცეცხლის ზემოქმედების შედეგად მთელი დედამიწა შეიმუსრებოდა და განადგურდებოდა. ამიტომაც ყოვლად ბრძენმა ღმერთმა იმდაგვარად და ისეთი რაოდენობა დააუნჯა წყლისა, რომ აი ეს ორი განსაკუთრებული მოვლენა, ხო, ერთი მხრივ ესქატოლოგია, ანუ მეორედ მოსვლასთან დაკავშირებული მაცხოვრის მეორედ მოსვლა და მეორე მხრივ ყარზევით არსებული წყლების ამოწურვა თანადროული პროცესი ყოფილიყო, რითაც ამ სამყაროს შესაძლებლობა ექნებოდა შენარჩუნებულიყო და ცეცხლის საშუალებით არ განადგურებულიყო. რაც შეეხება გრიგოლ ნოსელს, გრიგოლ ნოსელთან ცოტა სხვა ვითარებაა. არ ვიცი ახლა ამას რამდენად უნდა შევეხოთ, მე წეღანას გითხარით, ასე რაღაც კონკრეტული გეგმა არ ჩამომიწერია, რაზე უნდა მელაპარაკა. გრიგოლ ნოსელის სწავლება მყართან დაკავშირებით არის აბსოლუტურად სხვა. არ თანხდება ბასილიდის მოწყურებას და ეს ჩვეულებრივი რამ არის. ამან არავინ არ უნდა დააბრკოლოს. ეკლესიის მამათა შორის სხვადასხვა საკითხთან, არადოგმატურ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვხვდება ასთა სხვადასხვაობები და ისინი ცალკეული დამოუკიდებელი პიროვნებები არიან, ინდივიდები არიან და თავიანთ შეხედულებას კონკრეტულ შრომებში ავითარებენ. გრიგოლ ნოსელის მიხედვით, მოდით რახან ვახსენე, ვარენ თქვათ ესეც, მყარი მეორე დღეს შექმნილი მყარი და მყარზევით არსებული წყლები სულად სარგულისხმობს იმას, რაც ჩვენ აქამდე ვილაპარაკეთ ბასილიდის სწავლების მიხედვით, რომ ეს არის ნოტიო, ანუ ესე იგი ერთ-ერთი სტიქიონი, რასაც წყალი ქვია. გრიგოლ ნოსელი გვეუბნება ასეთ რაღაცას. ღმერთმა შექმნა რა 4 ელემენტი, 4 სტიქიონი და ეს ჩვენ წეღან თქვით, ყველაზე უფრო მსუბუქი ამ 4 ელემენტ შორის არის შემომეშველეთ რომელი სტიქიონი? ცეცხლის ელემენტი. ჯერ ყველაზე მძიმე მიწა, შემდგომ წყალი, შემდგომ ჰაერი და შემდგომ ცეცხლი. როგორც წესი, ის ესე იგი სხეული, ის ნივთიერება, რომელიც მსუბუქია, ყოველთვის ცდილობს, რომ ზედ ადგილი დაიკავოს. აი მაგალითი მოვიტანოთ ერთი ასეთი, ჭიქაში ჩავასხეთ წყალი. ნახევრამდე. მერე ჩავასხეთ, ესე იგი ჯერ ჩავასხეთ ზეთი ბოდიში, მერე ჩავასხეთ წყალი. რა მოხდება? ვითარება როგორია? თავდაპირველად ზეთი ჩვეულებრივ განთავსებულია ჭიქაში, მაგრამ როგორც კი მასში წყალი აღმოჩნდება, წყალი იკავებს ქვედა ადგილს, ზეთი გადადის ზემოთ და კითხვა ისმის, ბატონო? არა, რანაირად ზეთი და პირიქით, ზეთი ადის ზემოთ, წყალი
ჩვენ სპანაერზეც იყენებთ ხოლმე. ის რომელიც მსუბუქი აუცილებლად ზედაადგილს იკავებს და ეს მაგალითი რატომ მოვიშველია? 4 ელემენტი როგორც კი შემოდის არარსებობიდან მყოფობაში, ეს არის პირველი დღე, კლავაც გავიხსენოთ. ცეცხლის ელემენტი, როგორც ყველაზე მსუბუქი, ცდილობს რომ თავი დააღწიოს თანაწარხდეს დანარჩენ სამს, რადგან ესე იგი თვისობრივი მდგომარეობით, ნივთიერი მდგომარეობიდან გამომდინარე, ის უფრო მსუბუქია და უფრო არანივთიერი. და იწყება მისი ზესრბოლის პროცესი, დავარქვათ ასე. მაგრამ ჩვენი სამყარო, ქნილი სამყარო ხომ გარე შემოწერილია, რაღაც საზღვრებშია მოქცეული, ხო? ესე იგი, სადღაცამდე შეიძლება გადაადგილდე და იქ უკვე დასასრულია, რადგან ყველაფერი რაც ქნილია, ბუნებრივია რომ გარე შემოწერილობას ექვემდებარება. აი ცეცხლის ელემენტი, როგორც კი დაიწყებს ზევითკენ სწრაფვას, თავისი სიმსუბუქიდან გამომდინარე ეს სწრაფვის პროცესი შეუჩერებელია, მიემართება და მიდის ზუსტად იმ წერტილამდე, სადაც სრულდება მატერიალური სამყარო და იმის იქით უკვე არამატერიალური სივრცე. შესაბამისად, მართალია 4 ელემენტ შორის ცეცხლი ყველაზე უფრო არანივთიერია, ყველაზე ესე იგი ნაკლებად ნივთიერია, მაგრამ უნივთო სივრცეში გადასვლის შესაძლებლობა მას არ გააჩნია. ამიტომაც აკეთებს რას? იწყებს ქმნილი სამყაროს, აი გარე შემოწერილი, ღმერთმა რომ სამყარო შექმნა, გარე შემოწერილი სამყაროს გარშემო წრებრუნვას. ხო მომყვებით მსჯელობაში, ახლა რაზეც ვლაპარაკობ, ხო არ გავიმეორო, გვესმის არა, რაზეც ვსაუბრობ. ესე იგი, ქმნილი სამყაროს გარეშე წრებრუნვას. ქვევით ვერ ჩამოდის, რატომ ვერ ჩამოდის? ხო ვერ შევომეშველებით, რადგან ქვევით ნივთიერი სივრცეა. შესაბამისად, ვინაიდან ნივთიერი სივრცეა, აი როგორც ზეთი ვერ ჩავა ქვევით, ესე იგი, წყალმა ბუნებრივად დაიკავა ქვედა ადგილი, ასევე ცეცხლი ვერ ახერხებს ქვევით ჩამოს. ზევით ვერ ადის. რატომ ვერ ადის ზევით? გარე შემოწერილი სამყაროს მიღმა მას გადაადგილება არ შეუძლია, იქ არანივთიერი სივრცე. არანივთიერ სივრცეში თუნდაც ყველაზე ნაკლებად ნივთიერი ცეცხლი ვეღარ გადაადგილდება და ამიტომაც მას შევა ერთადერთი გზა. და ეს რა გზაა? ქმნილი და უქმნელი სამყაროს საზღვარში, აი რაღაცა წრე ჩვენ ბუნებაში წრეში ესე შემოვავლოთ, აი ამ საზღვრებში მოძრაოს და პირველი ერთი დღე ეს არის აი ამ ცეცხლის, ესე იგი ზევით ამაღლებული, უკიდურეს საზღვრამდე ამაღლებული ცეცხლის წრიული ბრუნვა. მიდის სასტარტო პოზიციამდე, ესე იგი იმ წერტილამდე, საიდანაც დაიწყო მისი წრებრუნვა და მეორე დღეს უკვე კვლავ ახალ წრეზე მიემართება და აი მეორე დღეს შექმნილი მყარი, რასაც ჩვენ მოსე წინასწარმეტყველი გვამცნობდა, სინამდვილეში გრიგოლ-ნოსელის თანახმად ეს არის სწორედ ცეცხლის მიერ სამყაროს გარეშე, ქმნილი სამყაროს გარეშე, გარე შემოწერილი საზღვარი, რომლის შიგნითაც ნივთიერი ქვეყნიერება და მის მიღმა, ანუ ყარზევით არის არანივთიერი სამყარო. აი, ასე განმარტავს გრიგოლ-ნოსელი იმას, როგორ უნდა გვესწოდეს მეორე დღეს შექმნილი მყარი, მაგრამ აქ ჩნდება ერთი კითხვა. თუ კი მეორე დღეს შექმნილი მყარი, ეს არის ცეცხლის მიერ შემოწერილი საზღვარი. ბიბლიაში ჩვენ რას ვკითხულობთ? მყარმა ორად გაყო წყლები. ნაწილი წყლების ამ მყარს ქვევით აღმოჩნდა, ნაწილი წყლების ამ მყარს ქვემოთ. და კითხვა არის ასეთი. რადგან ცეცხლი ვერ ახერხებს არანივთიერ სივრცეში გადასვლას? რატო ვერ ახერხებს? კიდევ ერთხელ შემომეშველეთ, რადგან თვითონ ნივთიერია. მართალია ყველაზე ნაკლებად ნივთიერი, მაგრამ მაინც ნივთიერი. ბიბლია რომ გვაუწყებს ყარზემოთ წყალია, წყალი ცეცხლთან მიმართებით უფრო მსუბუქია თუ უფრო ნივთიერია, უფრო მძიმეა. რა თქმა უნდა, უფრო ნივთიერია, უფრო მძიმეა. შესაბამისად, გრიგოლ-ნოსელი ლოგიკურად აგრძელებს მსჯელობას, ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოხდებოდა ისე, რომ ყარზემოთ, ანუ ცეცხლის მიერ შემოწერილი საზღვრის მიღმა მატერიალური წყალი დაუნჯდებოდა. ამდენად საუბრობს რა წინასწარმეტყველი მოსე, რომ ყარზევით წყალია განთავსებული, ჩვენ ეს პირდაპირ მნიშვნელობით არ უნდა გვესმოდეს. როგორც აი ამ შემთხვევაში ბასილი დიდმა გადმოხსა და მის შეძლების დაგვარად შევეცადე, რომ ეს თქვენამდე მომეტან, აბა როგორ უნდა აღვიქვათ ყარზევით არსებული წყლები. გრიგოლ-ნოსელი გვეუბნება, ბიბლიას ძალიან ხშირად ახასიათებს სიმბოლური სახით მოძღვრების გადმოცემა. ესე იგი, რაღაცა მოვლენას გაცნობს, მაგრამ ამ მოვლენის გადმოცემისას ის იყენებს სიმბოლიკას. ასეთი მაგალითი, პავლე მოციქული გვამცნობს, ღმერთი ჩვენი ჭამელი ცეცხლი არის, მაგრამ პირდაპირ გაგებით ცეცხლი არ ღმერთი, რა თქმა უნდა, პირდაპირ გაგებით არა. მოციქულმა გამოიყენა სიმბოლური ენა იმისთვის, რომ შესაბამისი სწავლება მიეტანა მსმენელამდე. აი, იმავე სიმბოლურ ენას მიმართავს წინასწარმეტყველი მოსე და გვეუბნება, რომ ყარზევით არის წყალი და ეს წყლები არა მატერიალური წყლები, ანუ ნივთიერი წყლები, აი, რასაც ესე იგი რასთან ჩვენ შეხება გვაქვს, არამედ ეს არის ანგელოზური სამყარო, ანუ ღვთისაგან შექმნილი გონიერი არსებები, რომელთა სამკვიდრებელი ყოფილა გრიგოლ-ნოსელის თანახმად მატერიალური სამყაროს მიჯნა რაც არის, იმის მიღმა, ანუ ყარზევით არსებული სივრცე და მხოლოდ სიმბოლურად, ანუ ოდენ სიმბოლურად წინასწარმეტყველმა გამოიყენა ეს იდუმალი ენა, ბიბლისთვის დამახასიათებელი და ამ ფორმით, ამ სახით, ესე იგი, შემოგთავაზა ეს სწავლება. რაც შეეხება მესამე დღეს, მე ვცდილობ, რომ მოკლედ ვისაუბრო აი ამ საკითხებზე. ჩვენ წეღანას აღვნიშნეთ, ჩამოთვლის დროს აქ ბევრი დროის დაკარგვა არც არის საჭირო, აუცილებლობა ამისა. მესამე დღეს ღმერთი
ერთად შემოკრებს დედამიწაზე არსებულ წყლებს და გამოჩნდება ხმელეთი, იმავე მესამე დღეს აღმოცენდება ყველა სახის მცენარე და ამით ესე იგი მოკლედ ეს მოვლენები სრულდება. რიგით მეოთხე დღე იქნებიან ციური სხეულები. ტექსტში არის მხოლოდ 3 რამ ჩამოთვლილი: მზე, მთვარე, ვარსკვლავები. მაგრამ გრიგოლ-ნოსელი გვასწავლის, რომ ყველა პლანეტა რაც კი არსებობს, იმავე მეოთხე დღეს შეიქმნა. და კითხვა ისმის ასეთი: და მაშინ რატომ არ აღწერა წინასწარმეტყველმა მოსე? თუ ყველა მეოთხე დღეს შეიქმნა, რატომ შემოიფარგლა მზით, მთვარით და ვარსკვლავებით? აი მე გავჩერდები და გვარ ექნება ვინმეს პასუხი. რატომ სხვა პლანეტებზე რატომ არ საუბრობს და მაინც და მაინც ჩამონათვალში 3-ია წარმოდგენილი. აბა გისმენთ დიახ. სწორი. მოდით ცოტა უფრო გავამარტივოთ სახე. ძალიან მარტივად არის და აბსოლუტურად სწორად გაისმა ეს პასუხი. ადამიანის თვალისთვის, ბუნებრივი თვალისთვის, მიუხედავად პლანეტების სიმრავლისა, რომელია სახელველი? მზე, მთვარე, ვარსკვლავი. ამიტომაც წინასწარმეტყველი მოსე, რომელიც წერს ბიბლიას ადამიანებისთვის, გვამცნობს ამ შემთხვევაში იმ ციური სხეულების თაობაზე, რომლებიც ჩვენი ბზერისთვის მარტივად, ბუნებრივად, ყველანაირი რაღაცა, ესე იგი, საშუალებების გარეშე აღსაქმელია. შეხედავთ თუ არა, ესე იგი, ამოიკითხე ბიბლია, პირველი თავი რომ ღმერთმა შექმნა მთვარე, მარტივად შეიძლება ამაში დარწმუნდე. მზე, ვარსკვლავი ასევე შეიძლება მარტივად დარწმუნდე და მიზეზი იმისა, რატომ შემოიფარგლა მხოლოდ 3, გახლავთ აი ეს. რაც შეეხება მეხუთე დღეს. მეხუთე დღეს მე აღარ მივდივარ სიღრმეებში, როგორც გითხარით, ახლა პლანეტებთან დაკავშირებით გრიგოლ-ნოსელს ძალიან ღრმა სწავლება აქვს და ამ სწავლების რაღაცა გარკვეული სჭირდება, დახატვა, დახაზვა და მარტივად აღსაქმელი არ არის, ამიტომ ცოტა ისეთ ზოგადი ინფორმაციით შემოვიფარგლები. მეხუთე დღეს იქნებიან ამჯერად უკვე ცოცხალი ორგანიზმები, რომლებსაც ჩვენ დავარქვით თევზები და ასე უწოდებს წმინდა წერილი თევზები და ფრინველები და მეხუთე დღეს იქნება ჯერ ცხოველური სამყარო და შემდგომ იქნება ადამიანი. ადამიანი, რომელიც დასაწყისშივე აღნიშნეთ, არის განსაკუთრებული ქმნილება ღვთისა, რადგან ერთადერთი არსება, რომლის შექმნის უწინარესაც გაისმა სიტყვები, ქმნეთ კაცი ხატებისეებ და მსგავსებისეებ ჩვენისა, ეს არის სწორედ ადამიანი. მაგრამ რას გულისხმობს ადამიანში არსებული ხატება? როგორ შეიძლება ეს განიმართოს, არა? თუ კი ჩვენ ივანე დამასკელის შესაბამის სწავლებას ვნახავთ, დიდი მოძღვარი ორ ტერმინს გვთავაზობს. ხატება ღვთისა როგორ გაიგება ადამიანში არსებული? ადამიანი არის მოაზროვნე, ადამიანი არის თავისუფალი ნებელობის მქონე. და აი ხატება ღვთისა, რა ფორმით, რა სახით შეიძლება ჩვენ გვესმოდეს ადამიანში წარმოჩენილი, არის სწორედ ეს ორი მდგომარეობა. ღმერთი როგორც მოაზროვნე არსი და ღმერთი როგორც ნებელობის მქონე, აი თავის ხატის ქმნის რა ადამიანს ამორთვისებას მას განუყუთნებს. მაგრამ გარდა ადამიანისა არის თუ არა ამ სამყაროში რომელიმე სხვა ქმნილება, რომელიც ასევე ატარებს ხატებას ღვთისა საკუთარ თავში? რა თქმა უნდა არის, ეს არის ანგელოზი. ივანე დამასკელი პირდაპირ წერს იმ თავში, რომელიც ანგელოზებს უკავშირდება, რომ ანგელოზები შექმნილნი არიან ღვთის ხატად. ხატება ღვთისა რას ნიშნავს? ჩვენ წაღამ ვთქვით, მოაზროვნეობას და თავისუფალ ნებელობას. ანგელოზებს მოაზროვნეები არიან და თავისუფალი ნებელობის მქონე. საიდან ჩანს ეს, რომ ანგელოზი მოაზროვნეა და თავისუფალი ნების მქონე? აი კონკრეტულად კი ბატონო, ყველაზე კარგი არგუმენტი ლოგიკური, თუნდაც განმარტებები არ ვნახოთ, რადგან დაცემა მოხდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი აზროვნებენ და ნება გააჩნიათ. სხვანაირად დაცემა ვერ მოხდებოდა. მაგრამ აღმატებული რომელია? ადამიანია უფრო აღმატებული ქმნილება თუ ანგელოზია ადამიანზე უპირატესი? რა არის იცით, მაშინ ასე გავცეთ პასუხი. წმინდა გრიგოლ პალამა დავიმოწყოთ, რაღაცა გაგებით, რაღაცა კუთხით თუ შევხედავთ ადამიანი ანგელოზი ადამიანს აღემატება, მაგრამ სხვა კუთხით თუ შევხედავთ ადამიანი ანგელოზი აღემატებულია. მოდით ახლა ორივე კუთხე წარმოვაჩინოთ. რითი აღემატება ანგელოზი ადამიანს? ანგელოზი ადამიანს აღემატება იმით, რომ ღმერთი არის სული. ანგელოზი როგორი ქმნილება? ანგელოზი არის სული. შესაბამისად, ვინაიდან ანგელოზს სხეული არ გააჩნია, ანუ ნივთიერი ბუნება, ანუ მეორე ბუნება, შედგენილი ჰიპოსტაზი არ არის ამის თქმა მინდა რა, მარტივი ჰიპოსტაზია, აი აქედან გამომდინარე, უფრო მეტი ხატება, აი ამ კუთხით, ესე იგი, ვინაიდან ნივთიერი სხეულის მქონე არ არის, ანგელოზი ამ შემთხვევაში ჩვენზე აღემატებულია, მაგრამ ადამიანი რით აღემატება ანგელოზს? ანგელოზი და ღმერთის თანხმედრაც უფრო ერთმანეთში არის, ხო? არა, თანხმედრას ასევე თანხმედრა, მუდმივი თანხმედრა ხო არა, რაღაცა ნაწილში არ მოხდა ეს თანხმედრა. დაეცა? რაღაცა ნაწილში უქვემო ეს დაში, ანგელოზთა დაში. ბატონო?
ადამიანი იმიტომ რომ ღმერთმა მიიღო ადამიანის. აი ახლა ზუსტად იქ მივდივართ, მე შევესწრები რამდენიმე რამის გრიგოლ პალამას სწავლებიდან გამომდინარე რამდენიმე რამე ჩამოვთვალო და მოდით, აი ერთიანად შევაჯამოთ მსჯელობაში, ესე იგი ერთად წავიდეთ. ანგელოზიც არის ხატი ღვთისა, ადამიანიც არის ხატი ღვთისა. ჩვენ თქვით რომ ხატება არის მოაზროვნეობა, ხატება არის თავისუფალი ნებელობა. ეს გააჩნია ანგელოზს, ეს გააჩნია ადამიანს, აქ მეტნაკლებობა არ არის, ხო? ორივე მდგომარეობა ერთნაირია. მაგრამ ხატება ღვთისა, გარდა ამისა, გულისხმობს რას? შემოქმედებითობის უნარს. არის თუ არა ანგელოზი შემოქმედი? რაიმე შექმნილი ანგელოზისა ვინმეს უნახავს? რა თქმა უნდა, ანგელოზი არის, როგორც ამას სხვადასხვა განმარტებაში ვხვდებით, მსახურის სული და ამ შემთხვევაში მსახურის სულში რა იგულისხმება? უფლის ნებელობის აღსრულებელი, საუფლო ნების გამცხადებელი ადამიანისადმი, ანგელოზისგან შექმნილი არავის არაფერი არ უნახავს, რადგან ასეთი რამ არც არასოდეს არ მოხდარა, მაგრამ ადამიანს აქვს უნარი ღვთის ხატების მქონეს, რომ მან რაღაცა შექმნას და აი ვინაიდან ანგელოზი არ არის შემოქმედი, ხოლო ადამიანი შემოქმედია, ეს მას ანგელოზზე მაღლა აყენებს. მეორე მდგომარეობა, რითიც ადამიანი აღემატება ანგელოზს. არის თუ არა ანგელოზი რაიმეს მეუფე. ესე იგი მეუფების უფლება, მეუფების ხელმწიფება განუყოფნა თუ არა ანგელოზს ღმერთმა, როდესაც იგი არაფრის მეუფე ანგელოზი არ გახდა. წეღანას აღნიშნე, ანგელოზს ეწოდება მსახურის სული, მაგრამ ადამიანი არის თუ არა მეუფე? ადამიანი მეუფეა. მეუფე იგი ფლობს, ყოველ შემთხვევაში ასე შექმნა ღმერთმა ადამიანი, იგი მფლობელი უნდა ყოფილიყო, უფალი უნდა ყოფილიყო ღვთისაგან შექმნილი მატერიალური ნივთიერი ქვეყნიერებისა და აქ შესაბამისად, რადგან მეუფეა ღმერთი, ესე იგი განაგებს ყოველივეს, ეს განგებლობის უნარი, როგორც ხატება, ისე ჩადებულია პიროვნებაში, ადამიანში, აი ამ კუთხით ანგელოზს არ გააჩნია რა ისთვის ადამიანი აღემატება ანგელოზს და ყველაზე არსებითი, რაც თქვენ აბსოლუტურად სწორად შენიშნეთ, ვინაიდან ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზი ანგელოზად კი არ ევლინება ქვეყნიერებას, ესე იგი ანგელოზურ ბუნებას კი არ შეიკავშირებს თავის ჰიპოსტაზში, არამედ შეიკავშირებს ადამიანურ ბუნებას, აი სწორედ აქედან გამომდინარე ადამიანი აღმატებულია ანგელოზზე, რადგან ქვეყნიერებას მოევლინა სრული ღმერთი და სრული კაცი. რაც შეეხება იმას, რატომ მაინც და მაინც ადამიანად მოევლინა და ანგელოზური ბუნება რატომ არ შეიწყნა რა? პასუხის გაცემაც მარტივად შეიძლება. უფალი ევლინება ქვეყნიერებას დაცემულის, მართალია დაცემულის, მაგრამ სინანულის მიმღები არსების შესაწყნარებლად, რომ დაცემული ადამიანემ დაცემულობიდან ამოიყვანოს. ვინაიდან ანგელოზთა დაცემა ეს არის მათი მარადიული შეუძრავი არჩევანი, ესე იგი სიკეთისკენ ისინი არასოდეს არ მოიქცევიან, ასეთია საეკლესიო სწავლება, განუდგნენ ღმერთს და ეს არჩევანი არის შეუნანებელი არჩევანი, ასე უწოდებს წმინდა კირილე იერუსალიმელი. შეუნანებელი არჩევანი რას ნიშნავს? მე რაღაც ავირჩიე, ჩემ არჩევანის ცვალებადობა არასოდეს უნარი არსებობს, სურვილი არ არსებობს ამისა. ანგელოზი ისევე როგორც ნებისმიერ ჩვენთაგან პიროვნება, ხო? ცალკე, ესე იგი პიროვნებები არიან, მაგრამ მათში დაცემულებში არასოდეს სურვილი იმისა, რომ უკეთურებიდან სიკეთისკენ მიიქცეს, აღარ მოხდება. ეს არის მუდმივად, ესე იგი უკეთურებისკენ მიქცევა საკუთარი ნებელობით, ამიტომაც უზენაესი ღმერთი, რომელიც ფუჭად არ დამაშვრალობს, ევლინება ქვეყნიერებას იმისთვის, რათა როგორც სახარებაშია მითითებული, დაკარგული ცხვარი მოიძიოს ისევ და დაკარგული რას ნიშნავს, რომ გზას გადაცდა, თუმცა როგორც კი მას მიმართულებას მისცემ, ესე იგი დაუძახებდა სწორ მიმართულებას განუსაზღვრა, ის გამოყვება და შესაბამისად მიზეზ იმისა, რატომ მაინც და მაინც ადამიანად ევლინება და რატომ მაინც და მაინც ესე იგი ადამიანს ეძლევა შესაძლებლობა გადარჩენისა ცხონების გახლავთ ეს ადამიანი მართალია შეცდა, ეხლა ჩვენ ბევრ საკითხს ვეხებით, მაგრამ ადამიანის შეცდომა განპირობებული იყო სამი ფაქტორით. ეს ფაქტორები რა არის? ადამიანს ჰქონდა ცოდნაში ნაკლებობა, ადამიანს ჰქონდა ხორციელი ქვედამზიდველობა, ადამიანზე მოქმედებდა გარეგანი ფაქტორი, მაცნუნებელი ძალა. ანგელოზის შემთხვევაში არც ერთი ეს ფაქტორი არ არის. ცოდნაში სრულად ხობს ის, მისი, ესე იგი შესაბამისი მდგომარეობის მიხედვით არანაირი დაკლება ცოდნაში მას არ გააჩნია. ხორციელი ქვედამზიდველობა ექნება თუ არა ანგელოზს? ვერ ექნება. მარტივი მიზეზის გამო, რადგან მას სხეული არ აქვს. გარეგანი მაცნური ძალა შეგულისხმება ვიღაცა რომ მოდის შენთან და ესე იგი შთაგაგონებს რაღაცა უკეთური არჩევანის გაკეთებას, რადგან ანგელოზის დაცემის უწინარეს არ არსებობდა ბოროტება, ესე იგი დაცემული არავინ არის, მას შეთამაზებას ვერ გაუკეთებდა, ამიტომაც აი სამივე ფაქტორის გაერთიანების შედეგად მისი არჩევანი სხვა არის, ადამიანის არჩევანი სხვა არის. ადამიანმა გამოუცდელობით, ცოდნაში ნაკლებობით, ხორციელი ქვედამზიდველობით, კიდევ ერთხელ ჩამოვთვლი, გარეგანი ფაქტორით, ესე იგი ამ შემთხვევაში შმაკის შემოთავაზებით, ზურგი შეაქცია უზენაეს ღმერთს, მაგრამ ზურგის შექცევის შემდგომ ეს ბიბლიაში მართალია არ ჩანს, მაგრამ საეკლესიო საკითხები უნდა მოუშველიოთ ისევ და ისევ. ძალიან კარგადაა ეკლესიის მამებს განმარტებული მდგომარეობა 60-დან გამოდევნილი ჩვენი პირველმშობლებისა, ისინი
როგორი გულშემოსვლელი სინანული ცდილობენ რომ ღმერთთან ურთიერთობა აღადგინონ, თუმცა ვითარება ძველ აღთქმაში ასე მარტივად ვერ აღდგებოდა, რადგან თუ ღმერთი არ განკაცდებოდა, ძველ აღთქმისეული სულიერი წვდიადი არ განხარდებოდა და აი ამიტომაც მართალი ადამიანს სინანული აქვს და ცხარესრემლები დასტირის არა იმ თავის მდგომარეობას გარდაიცვლება და ჯოჯოხეთში მიდის. ყველა ძველი აღთქმის მართალი ასევე ჯოჯოხეთში მიემართება, მანამ სანამ ღმერთი განკაცებული სახით არ მოვა, ჯვარზე არ იტვირთავს სიკვდილს, ადამიანური ბუნებით არ შთავა ჯოჯოხეთში და არ შემოსწრობს ჯოჯოხეთის მეუფლებას. აი განსხვავება ბოდის ვიხდი, ახლა კიდე სხვაგან წავედი, რა შეიძლება ესე იგი დავინახოთ აღმატებულება როგორ შეიძლება დავინახოთ აღმატებულება ადამიანის ანგელოზე, აი რამდენიმე ფაქტორის გაერთიანების შედეგად ამ ფორმით ამ სახით შეიძლება წარმოგვეჩინა თქვენს წინაშე. ეხლა ასეთი რამე გავაკეთეთ. წელანაც გითხარით მე, ძალიან რთული თემაა. დეტალურად ყველაფერზე საუბრის შესაძლებლობა ჩვენ არ გვეძლევა. თუ კითხვები იქნება, მოდით ეს კონკრეტული კითხვები დავსვათ და მე შევეცდები, როგორც ესე იგი ჩემი შესაძლებლობები და ცოდნა მომცემს ამის საშუალებას, აი ამ კითხვებზე გიპასუხოთ. თან დაგვიგვიან დამოსვლას და დიახ, გისმენთ. ვისეუბნება, ვის მიმართავს? ჩვენ აი წელს საუბრობდით, ქმნეთ კაცი ხატებისებრ და მსგავსებისებრ ჩვენისა, ეს არის მიმართვა არა ანგელოზებისადმი, არამედ ასე უწოდებენ ღვთაებრივი ჭობა. ყოვლადწმინდა სამება ბჭობს, ესე იგი ყოვლადწმინდა სამება მამა, ძე და სულიწმინდა ბჭობს, თუ როგორ უნდა შეიქმნას ადამიანი. იდუმალი სახით არის გაცხადება, იდუმალი სახით არის ესე იგი წარმოჩენილი სწავლება ერთ არსი ერთბუნებოვანი ღმერთის სამპიროვნულობის თაობაზე. და არა მითითება, რომ თითქოს ღმერთი ანგელოზებთან ერთად ქმნიდეს ადამიანს. თქვენ კი ბატონო, შეიძლება ასე გესმოდათ, მაგრამ ეს არასწორი გაგება, ამის თქმა მინდა, სწორი გაგება ამის არის ის, რაც წეგან ჩვენ თქვით, ასე განმარტავენ ეკლესიის მამები. აი ეს ესე იგი მრავლობითობით წარმოჩენილი უწყება, რომ ადამიანი უნდა შეიქმნას ჩვენს ხატებისებრ და მსგავსებისებრ, ყოვლადწმინდა სამების იდუმალების განმაცხადებელი. არა ანგელოზისა, არა ქმნილებისა, მართალია გონიერი არსება, მართალია ნებელობის მქონეა, მაგრამ შემოქმედად ანგელოზი არასოდეს არ ითქმის. შემოქმედი არის ერთადერთი უზენაესი ღმერთი და აქედან გამომდინარე ეს ბჭობა სწორედ სამპიროვნულობის იდუმალებას წარმოაჩენს და არანაირად ანგელოზს არ მიემართება. კი ბატონო. ბოდიში პავლე. დიახ. დიახ. კი, ჩაერთეთ ნებისმიერ წამს მომხდარი. ღმერთი ყოვლის შემძელი, ქრისტიანული სწავლება ესეთია. ღმერთი არის ყოვლის შემძელი. ამიტომ მას ის ყოვლის შემძელეობას არ ჭირდება. თქვა ათთათბირი ქმნილებასთან და თუნდაც არის დახმარება ქმნილებისა, რომ მან შექმნას ადამიანს. ამიტომ ეგეთი პასუხი აქვს ხოლმე თქვა არა ქრისტიანებს, არა მართლმადიდებლებს. კი ბატონო. როცა თქვა ისინი სწორედ ეგზვიან მრავალ იპოსტაციობას ღმერთში. და თქვია რომ ღმერთი მონადაა. ღმერთს არ ჭირდება არავის დახმარება. ამიტომ სწორედ ყოვლადწმინდა სამებაზე არ საუბარი და ეს არის ქრისტიანული სწავლება. ღმერთი ყოვლის შემძელი. დახმარებას არ საჭიროა. კი ბატონო. ასე რომ შეიძლება თქვენ ერთი წაკითხვით ასეთი ახმა გაგიჩნდათ, მაგრამ აი მამა თეოდორემას ბრძანა შეგიძლიათ იოანე დამასკელის და ალბათ წესით ეკლესიასთან ვისაც შეხება გვაქვს ეს დოგმატური სახელმძღვანელო რაც არის, თუნდაც თითო თავის რაღაცა გარკვეული აბზაცები წავიკითხოთ, იქ პირდაპირ არის მითითებული, რომ ეს სიტყვები მიემართება წარმოაჩენს სამების საიდუმლოს და არა უშუალოდ ანგელოზს. ხო, გასაგებია მე მგონი ყველაფერი, ხო? კი ბატონო. დიახ. დაცემის შემდეგ რატო ამბობთ ამ სიტყვებს? ახლა გახდა ადამი როგორც ერთი ჩვენთაგანი შემცნობელი კეთილისა და ბოროტისა. ბატონო. ეს რა არის, იცით კი, მე სხვადასხვა მეც დამაინტერესა, მაგრამ როცა განმარტები მოვიწიე, ვითარება არის ასეთი. ეშმაკმა რა უთხრა ადამიანს? აბა გაიხსენეთ, როდესაც შეჭამთ ამ ნაყოფს, გახდებით როგორები, ვითარცა ღმერთები, დავარქვათ ასე. სწორად გამიგეთ, რასაც გეუბნებით, ეკლესიის მამები იყენ, ეს არის საღვთო ირონია. ირონია საჩვენებლად ღმერთობა გინდოდა? აი, ესე იგი, გინდოდა რომ ჩემნაირი გამხდარიყავი და ამ დროს მარადიული სიცოცხლისთვის იყავი შექმნილი, უკვდავი, უხსნელი და მოუწყვლელი. და შეიცვალა შენი მდგომარეობა საპირისპირო თვისებები. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რას ვთქვი, ეს არის საღვთო ირონია, წარმოსაჩენად იმ მდგომარეობისა, თუ რა მიიღო ადამიანმა საკუთარი არჩევანის შედეგად, რომ ღმერთმა იგი მარადიული სიცოცხლისთვის შექმნა
რომ როგორც ღმერთია მარადიული ესე იგი დაუსრულებელი სიკვდილის განუცდელი ასეთივე უკვდავი ყოფილიყო, მაგრამ ეშმაკის ცდუნებას მიდევნებულმა შეიძინა საპირისპირო მდგომარეობა. მხოლოდ და მხოლოდ ირონია ღვთისა, არა იმიტომ რომ ღმერთი დასცინის ადამიანს ამ დაცემულობის გამო, არა, შესაძლებლობა მიეცეს ადამიანს საკუთარი თავი შეიმეცნოს. ღმერთობა გინდოდა? აი, ღმერთობა გინდოდა და დაუჯერე უკეთურ ძალას და შედეგად მიიღე ის რა მდგომარეობაშიც ხარ. ამო თუ შემოგვეშველები თქვენ შიგადაში კარგი იქნება. ეს ირაკლი აბსოლუტურად სწორად გამართა, ესეც ამბობენ მამები, ოღონდ შეიძლება საფრთხე ირონია ვიღაცას შეიძლება ყური მოჭრას, ამიტომაც ამ შემთხვევაში ბიბლია დაიწერა, ბიბლია წერია იმენით, რაენითაც ღმერთი ჩვენ უკეთ გავიგეთ. კი ბატონო. ანუ სინამდვილეში ღმერთი კი არ დავსვიდით, ჩვენ დასაგებთ ენაზე მეტყველებს. ჩვენ მივხვდეთ როგორც ირაკლი ბრძანა, გამოვხიზდეთ. დიახ. ათქლობდა ღმერთი არ დავსვიდით. თავისთავად. ბატონო? ეს განმარტებაა, კი. იმიტომ რომ როგორ გახდა, როგორც ერთი ჩვენთაგანი, აბა, ესე იგი ადამიანი შეწოდების შედეგად როგორც ღმერთი ისეთი გახდა პირიქით. უკვდავად შექმნა ღმერთმა და მოკვდავი გახდა. აი ამიტომაც შესამეც მცოდნე ბოროტის განსხვავება დაინახა ღმერთის და უღმერთობაში. ეს ხო არ არის დადებითი მოვლენა. ის რომ მან დაინახა ცუცსა და კარგს შორის განსხვავება და პრაქტიკულად განიცადა, ეს ხო დადებითი მოვლენა არ არის. ღმერთს ხომ ესე იგი ადამიანი იმისთვის არ შეუქმნია, მას ცოდვის გზით შეემეცნებინა ცუცსა და შორს. რამდენი ბოდიში ხეების ხო არ იქნებოდა რაღაც ხე სპეციალურ არჩევნის საშუალებასაც. არჩევანის საკუთარი ნების გამოვლინების შესაძლებლობას აძლევდა, რაში სჭირდება მეომარს ბრძოლა. იმისთვის რომ ბრძოლაში შევიდეს და თავის გამოცდილება და თავის შესაძლებლობები გაწვრთნას, არა? თუ არჩევანის შესაძლებლობა არ აქვს ადამიანს, ეგ არჩევანს ვერ აკეთებს, მაშინ მისი ნებელობა რაში უნდა გამოვლინდეს, როგორ უნდა მიმართოს მან საკუთარი ნება უზენაესი ღმერთისგან. ამიტომაც გონიერი არსება ყოველთვის დგას არჩევანის წინაშე. ადამიანი არსება გონიერი იყოს და არჩევანი მას არ კონდეს, ასეთ რამე არ არსებობს და ორი სახის გონიერი ქნილება შექმნა უფალმა. ერთი მხრივ, ესე იგი ანგელოზია, მეორე მხრივ ადამიანი. ანგელოს ჰქონდა ხე, არც ედემში იყო დამკვიდრებული, არც კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხე არსებობდა, მაინც დაეცა. რატომ დაეცა? არის რა მოაზროვნე, თავისთავად ფლობს უკვე არჩევანის უნარს და აი როგორც კი თავის არჩევანის უნარს უკეთურებისკენ მიმართავს, დაცემა მყისვე მოხდება. მაგრამ რაღაცა ნაწილი და უდიდესი ნაწილი ინარჩუნებს კვლავ იმ საქმო ნებელობას, ზეცაში მყოფი ანგელოზებისა და მიუხედავად ამისა, მათ არაფერი არ დაკლებიათ ამით. მშვენივრად იციან რა არის ბოროტება, საქმით არ განუხორციელებიათ, მაგრამ იხილეს ეს ყველაფერი და შესაბამისად ეს ცოდნა მათ დაგროვილი აქვს, დაუნჯებული აქვს და ამით მათ არაფერი არ აკლდება. რადგან პიროვნულად ესე იგი უკეთურებაში მონაწილეობა არ მიუღიათ, ამიტომაც სულაც არ იყო აუცილებელი უკეთურება ჩაედინა ესე იგი ადამიანს რომ მას გაეგო ბოროტი და კეთილი რა არის. ღვთის სიტყვას თუ მიყვებოდა, ეს არის განხრობის გზა, ადამიანი ღმერთს არ შეუქმნია პირდაპირ გაგებით სრულყოფილი რომ მეც ვეღარ განვითარდება რა. ადამიანი შეიქმნა, მას ყოველთვის აქვს შესაძლებლობა სრულყოფილებისკენ წარმატებისა, ამიტომაც თუ კი იგი ამ სრულყოფილების გზაზე შეუჩერებლად ისრბოლებდა, სრულად გააცნობიერებდა რა არის კარგი, რა არის ცუდი და სამწუხაროდ არჩევანი გაკეთდა ისეთი ჩვენ როგორც ვიცით რა წმინდა წერილით. დიახ, ისმენთ? ესეთი იყო მაქვს, სწავლება ისეთ გადასავალი, რომ ბიბლიიდან გამომდინარე და არის ბიბლია მოსავალი წერილი, ეს სწავლებები გამომდინარე. ცოტა მეცნიერების სწავლება შემოვიყვანა და რაღაც დაუკავშირდება. კი ბატონო. მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე დღე შეგვიძლია დავუკავშიროთ ევოლუციას, ხო? ევოლუციის თეორიასაც. ამაზე ბევრი შენობები არის, ბევრი კანონები არის, ბევრი არგუმენტები, და თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო. რაღაცა მეუკავშირებ, რაღაც მესამე და მეექვსე თქოს ევოლუცია. როგორ არის იცით? კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია დავარქვათ მესამედან მეექვსე დღის ჩათვლით ევოლუცია, ოღონდ ამ ევოლუციაში სწორი შინაარსი უნდა ჩავდოთ. ევოლუცია არის დაბალიდან უმაღლესისკენ სვლა, რა, ესე იგი რაღაცა დაბალ განვითარებული მოცემულობა გვაქვს და დაბალ განვითარებული დაბზადი, დაბალ განვითარებული მოცემულობა წარემატება. ევოლუცია არის ეკლესიის მამები ევოლუციის თანამედროვე სამეცნიერო შეხედულებას არ უჭერენ მხარს. ვერც ერთ სახელმძღვანელოში ეკლესიის დიახ, ბრძანეთ. უბრალოდ ამაზე მიდოდა მე თან ეს ნაშრომი დაგიწყული მაქვს. დიახ. ანუ ეს ვიცით რომ ამას მეტყოდით, რომ ვიცი რა არის ეკლესიის სწავლება. უბრალოდ რაღაც კუთხით ისე ხდება ხოლმე რომ უბრალოდ ჩემი სუბიექტური შეხედულებები არ გამოვიცნობ ეს ობიექტური იყოს. რაღაც კუთხით მეცნიერება უფრო წინ არის ასული, ვიდრე თუნდაც
ამ კუთხის ამოჭრობები და რატომ არ ხდება ტექსტობით ამაზე მშენებლობა, როდესაც ძალიან ბევრი ესეთი ფაქტები არსებობს დასტური, რომ შეიძლება თუნდაც ადამიანი შექმნილი იყოს სრულიად ისე როგორც ევოლუციის თეორიაშია დაბალი განვითარებული ორგანიზმიდან აღმატებულ ადამიანებს. Ну, ძალიან ბევრი მეცნიერული. ძალიან ბევრი ხარული მეცნიერული. ჯერჯერ ლექსი გამოვიდა. კი ბატონო. თქვენ რასაც ამბობთ? გენეტიკური და დაწესებული, დამთავრებული ეს არის ხარაზე არსებობს. ირაკლი შეიძლება როგორ არ შეიძლება? პასუხი მე მინდა რომ პასუხი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვათ ამ შემთხვევაში წმინდა მამათა სწავლებას მოიშველებს, ახლა ამ შემთხვევაში სულ ყოფილად, მაგრამ მე ესე მგონია რომ ჩვენ არ უნდა დავუპირისპიროთ მეცნიერება ამ შემთხვევაში ღვთისმეტყველებას. იმიტომ რომ ირაკლი კარგად ბრძანა ევოლუცია განვითარება, ხო? თქვათ ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში. თვითონ ეს თუ ამას გამოვიყენებთ როგორც ტექნიკურ ტერმინს და იგულისხმობთ განვითარებას, ეს სულაც არ ვარყოფს არ ეწინააღმდეგება ღვთისმეტყველებას, ირაკლი როგორც თქვა, ღმერთია ჩარეული ყოველ საფეხურზე, ღვთის განგებულება და რატო არ ეწინააღმდეგება? რაც შეეხება თვითონ თქვათ ადამიანის შექმნაშიც არანაირი წინააღმდეგობა არ იქნება ამ შემთხვევაში მეცნიერებათან, არაერთი ისა, რომ ადამიანი, იმიტომ რომ არის ეკლესიის ისტორიაში თქვათ არის ღვთისმეტყველები, რომლებიც ბორცვენები არიან, მაგრამ უშუალოდ ეს სერიოზულ შეცდომას ერთ-ერთი ასე ბრძანებს, რომ როცა ადამიანმა თან ქრისტიანია, თან თითქოს ერთ-ერთი უცხოელი მეცნიერია. როცა ადამიანმა გააცნობიერა, რომ ის ადამიანია, ეს არის ძირშივე შეცდომა, იმიტომ რომ ადამიანი აქ იგულისხმება თითქოს რაღაცას ბიოლოგიური რაღაცა მოცემულობიდან, არსებებიდან უცებ ევოლუციის გზით განვითარდა და მივიღეთ რაღაცა ჯგუფი ადამიანების. თავარი არის ერთი პრინციპი, რომ ერთი ძილი გქონდეს. თუ ერთი ძილი არის ადამიანის მუდმივად ერთი ძილი, ანუ ადამი, იქიდან არის აღმოცენებული თუ მეცნიერულად ამ კუთხით წარმემართებით, მაშინ წინააღმდეგობა არ იქნება. იმიტომ რომ თუ ერთი ძილი არ არის, მაშინ ხსნის პრობლემა დგება და ქრისტიანობას ეწინააღმდეგება. ერთი ძილი, ანუ ადამი. კი ბატონო, საიდანაც გინდა იყოს. პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. კი ბატონო. მოსოვია. კი, გეთანხმებით აბსოლუტურად. მაგრამ მამულ ერთ რაღაცა შევამატებ, ევოლუცია ბიბლიაში ჩანს, ოღონდ ამ ევოლუციის როგორც თქვენ ბრძანის სწორი გაგებაა საჭირო, ეკლესიის მამათა ევოლუცია, მოდი დავარქვათ ასე. მესამე დღეს იქნებიან ცოცხალი ორგანიზმები, პირველი ცოცხალი ორგანიზმები არა, მცენარეები, რომლებიც თავიანთ თავში შემოიკრებენ მზრდელ და მასაზრდოებელ უნარს, ძალას. ეს უკვე ცოცხალი ორგანიზმის თვისებაა, მზრდელობითი და მასაზრდოებელობითი უნარი. მეხუთე დღეს იქნებიან ცოცხალი ორგანიზმები, ესე იგი თევზები და ფრინველები, რომლებიც საკუთარ თავში ფლობენ ამ ორ თვისებას, მზრდელსა და მასაზრდოებელს, მაგრამ ემატება კიდევ ახალი თვისება, რაც მანამდე არ წარმოჩენილა. აი ამ გაგებით ეს ევოლუცია და ეს თვისება რა არის? თითოეულ მათგანში, თევზში თუ ესე იგი ფრინველში, არის სიცოცხლე, რასაც განაპირობებს სამშვინველი. იგივე ვითარება მეექვსე დღეს. შემოდიან არარსებობიდან ცხოველები, თავიანთ თავში ფლობენ სამშვინველს, ფსიხეს, თავიანთ თავში ფლობენ მზრდელსა და მასაზრდოებელ ძალას, მესამე დღეს წარმოჩენილს, მაგრამ იმავე მეექვსე დღეს იქნება ადამიანი ღვთის ხატისებრ, რომელიც თავის თავში აერთიანებს მესამე დღეს შექმნილი მცენარის თვისებას, მზრდელსა და მასაზრდოებელს. მეხუთე და მეექვსე დღეს, ანუ მის უწინარეს შექმნილი ცოცხალი არსებების აი ამ სამშვინველისეულ მდგომარეობას და ამას ემატება კიდევ ერთი რამე, რაც სხვაში არ სადარჩანს, მოაზროვნეობის უნარი, პნეუმური ნაწილი, ასე უწოდებენ ეკლესიის მამები, სულში არსებული პნეუმური მოაზროვნეობის უნარი და აი ამ გაგებით ადამიანი არის, ასე იგი გვირგვინი ამ ევოლუციური პროცესისა, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ის გაგება ევოლუციისა, ეს რასაც თანამედროვე მეცნიერება ვითარებს, ეკლესიის მამათა შრომებში, აი თუ ამას დავამუშავებთ და აი ორ მხარეს წარმოვაჩენთ, სულ სხვადასხვა ვითარება. იქ სხვა რამეა, თქვათ აქ სხვა რამეა. ეს სწორედ ამაზრუნებდა ეს საბოლოო ესე კითხვასაც, ანუ მაგლობას ხსნის გასაგებია. კი ბატონო. თუ კითხვა ამაში გომარებს, რომ რამდენიმე იქნება დღესდღეობით დამეცნიერული ესე იგი შრომების არსებობს, ეს მართალია თუ სწორია ამაზე. დიახ, კი ბატონო. მართალია. არის თუ არა საჭიროება იმისა, რომ ამაზე დიალოგები მიმდინარეობდეს და ამაზე, ანუ
მე როგორც მესმის და ვხედავ ყოველთვის მეცნიერებას იყენებდნენ წმინდა მამები და ყოველთვის ამის ჯეროდნენ და 21 საუკუნე არის და უკვე ახალი ეტაპები იწყება, ახალი აღმოჩენები იწყება და დაბოლოებით გონია რომ ამ ახალ აღმოჩენებს აღარ უკავშირებს და ამას შეუძლია მიგნარებს. ანუ ვახტანგის კითხვა რო შევავსო. ეკლესია ისე როგორც ქრისტე გუში და დღეს ესე მარადიულია როგორც და შესაბამისად რადგან ქრისტე და ეკლესია გარკვეული თვალსაზრისით საღვთისმეტყველო სინონიმებია, თუ ეკლესია ქრისტეს მისტიური სხეულია და უფალი ჩვენთან არის. შესაბამისად ეკლესია ცოცხალი ორგანიზმია და შესაბამისად დღეს ეკლესია ჩვენ გვეყნობით წმინდა მამებს, რომლებიც თავის მხრივ გარდა იმისა, რომ ღვთილგამოცხადებითი სწორნა ქონდათ, გარდა იმისა ეყნობოდნენ მოგივა ბასილიკისთან ვკითხულობ ძალიან ხშირ შემთხვევაში როგორ ეყნობა იმ დროიდან მეცნიერულ შეხედულებებს, რომელიც შეიძლება ხარვაზებით იყოს, მაგრამ ამას არსობრივ პრინციპულ მნიშვნელობას ვაც არ აქვს. ხომ ანუ კითხვა ესე რომ შეისურს, დღეს ეკლესია როგორც ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც თავისი მადლმოსილებით არ განსხვავდება მე-4 საუკუნის მდგომარეობისაგან, დღეს ისეთივე ცოცხალია და თან პლუს გარკვეული თვალსაზრისით გაცილებით დიდი გამოცდილება დღევანდელ ეკლესიას, მე-4 საუკუნის ეკლესიას, თუნდაც ტერმინოლოგიური თვალსაზრისით უფრო დაიხვეწა, ხო? ამდენი საეკლესიო კრება იყო და ასე შემდეგ. ანუ დღეს ეკლესია თავის სიტყვას ასევე უნდა ამბობდეს, ასევე უნდა იყენებდეს მეცნიერულ შეხედულებებს, რომლებიც არსებობს და ასევე დებდეს იმ საღვთისმეტყველო შრომებს, რომელიც სულით იქნება ისეთი, როგორც იყო მე-4 საუკუნის დროს შექმნილი შრომები, მაგრამ გარკვეული ტერმინოლოგიით და ფორმით იქნება თანამედროვესთან შეზავებული. ეს კითხვა და ხო? მამოვლით, კითხვაც დასვა და თქვენ მე მგონი პასუხიც აბსოლუტურად თვალნათლივარი გაცემული თქვენგან. ვეთანხმებით თქვენ მოსაზრებას, კითხვის პათოსსაც ვეთანხმებით, თქვენ კითხვაში უკვე პასუხი ჩანდა. ბოდიში რატო იცი და ხან არის ხოლმე ესეთი შეხედულებები, რომ თითქოს სამწუხაროდ მოზღვრებისაგანაც მისმენია, რომ ძველი მამები და თანამედროვე მოაზროვნეები, რომლებიც ცოცხალი რო ადამიანი ხო, ის მომავალი გააჩვენებს ეკლესიის თავი კრებსით, ეკლესია კრებსითად დაასტასტურებს, ვინ სწორედ ფიქრობს, ვინ არასწორად ფიქრობს. და თითქოს უარყოფილია თანამედროვეობა ქრისტიანობაში და მხოლოდ წარსულში იყურება. ეს არასწორია. წარსული არის უდავო ჭეშმარიტება, მაგრამ ამავე დროს დღესაც ცოცხალია ეკლესია. ანუ ეკლესია არ მომკვდარა. ასე რომ დიალოგის რაღაც კარის ჩაკეტვა სხვებთან ურთიერთობაში არ შესულა საეკლესიო პოზიციას არასოდეს არ ყოფილა პირიქით. აი თქვენ გაიხსენეთ ეკლესიის დიდი მოძღვრები ბასილი დიდი თუნდაც და სად მიიღეს მათ განათლება სასწავლებლად იმ წარმართულ სასწავლებლებში. თუ კი რამე ცოდნა იყო იმ პერიოდში, იმ საუკუნეებში არსებული, ყველაფერი შემოიკრიბეს თავის თავში და პირიქით, რაც გამოსაყენებელი იყო, ესე იგი ეკლესიას იკეთეს მოუტან და ამუშაკეს და შექმნეს ის აურაცხელი რაოდენობის ლიტერატურა, რაშიც ეს გარეშე ცოდნა ძალიან კარგად არის წარმოჩენილი. ასე რომ კარის ჩაკეტვა დიალოგში არ შესულა, ესე იგი ვიღაცისთვის ზურგის შექცევა საეკლესიო პოზიციას არასოდეს არ ყოფილა და მით უმეტეს დღეს, როდესაც სხვადასხვა გამოწვევა, რომელზეც ალბათ მოძღვრებისთვის უფრო ახლობელი თემა, მთელი რიგი საკითხებია, რაც მე-4-მე-5 საუკუნეში არ იყო ეს პრობლემები, ხო? რაღაც თანამედროვე განვითარება მოიტანა. ეთიკური საკითხი. კი ბატონო, იქ ვერ ნახავ ეკლესიის მამათა შრომებში იმაზე პასუხს და აუცილებელია რაღაც აი ამ სიცოცხლის შენარჩუნება და ცოცხალი კავშირების და ურთიერთობის დამყარება. ალბათ ჩემი ხედვა ასეთია, ყოველ შემთხვევაში აუცილებელია. დიახ. ეკლესიის დონეზე როგორც პრობლემატიკა უნდა დაისვას ეს საკითხი და ეკლესიის დონეზე მოხდეს ამაზე დიალოგი, რომ ბევრი განათლებული ადამიანი ყავს, სასულიერო პირები, ღვთისმეტყველი, სოფლიო დონეზე. ალბათ ზოგიერთი ისეთი აღარ ისე უყურებ, რომ რაღაც კუთხით მეცნიერება ძალიან უსწრებს, ხო? ბევრ აღმოჩენებს თუნდაც და ზოგადად უნდა გამოვიყენოთ ეკლესიას უნდა გამოიყენოს და ეს უნდა გამოიყენოს ხარებისთვის ისე. იმიტომ რომ ჩემს მაგალითად დიდი ეფექტები არის წინააღმდეგ ქრისტიანობას. მე პირადად უსადაგებ ამას. რას? დიდი ეფექტები პირადად უსადაგებ, რომ ახერეთის მიერ ამ სამყაროში შექმნის პირადად უსადაგებ. მაგრამ ამავე დროს თან უნდა დაუშვა, რომ დიდი ეფექტების თეორიაში არის ახლა გიადვალი ამბობს უცნაურ რაღაცას, რომ ვერც არაფისაგან შეიქმნა. საფრთხებამდე არაფერი არ იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა დაუშვა, რომ შეიძლება დიდი საფრთხების თეორია ამავე დროს არ იყოს ჭეშმარიტება. შეიძლება, დღეს ვეპართ ეს ამბები.
ასე რომ ეკლესია ვერ იქნება მეცნიერების მსახური და ჩვენ კიდევ არ ნამოვიდგინოთ მეცნიერებაში. ჩვენ შეიძლება ეს ხოლმე გამოვიყენოთ. გამოყენებაზეა და მისიონერული თვალსაზრისით. დოცენტს მემკვიდრები ძალიან კარგი არის, უბრალოდ მე მგონი კიდევ საჭირო არის ახალი დიალოგი პრობლემატიკაზე. კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად. დიალოგის შეწყვეტა არასოდეს არ შეიძლება და აუცილებლობაა პირიქით ამას. ამ თემაზე ამ ბოლო დროს აი რამე დისკუსიები თუ მიდით რამე ნაშრომი თუ იწერება რომ გავეცნო წავიკითხო. ანუ თანამედროვე მეცნიერება და რელიგიის ურთიერთმიმართება? ესეთ რამე ნაშრომი მიჩიო თან რა, ისეთი სიმართლე გითხრათ, ასეთი ნაშრომი ვერაფერს ვერ დაგისახელეთ რაღაც კონკრეტულს, ნამდვილად არ ვიცი, რაღაც თანამედროვე მეცნიერება და ისე რელიგიის აი ეს ურთიერთმიმართება ვიღაცას ეკვლიოს და ესე წერილობითი ფორმა ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვით. ყველა სახეობა ხო ერთ დღეს შეიქმნა. დიახ. ყველა სახეობა. და მე ხდება ამის განვითარება. სახეობა ხო არ შეიქმნა. სახეობიდან როლები ხო არ ყოფილა. თქვენ რომელ სწავლებას გულისხმობთ? საეკლესიო სწავლებას? საეკლესიო თუ ევოლუციას? ხო, კი ბატონო. ანუ თანამედროვე ევოლუციის არსი რა არის? სიტყვაზე დაბალგანვითარებული უჯრედიდან მივიღეთ მაღალგანვითარებული არსება რა. რაც არსებები, კი ბატონო, რაც არ თანხმდება საეკლესიო სწავლებას და ამ შემთხვევაში ადამიანს აქვს თანამედროვე რაღაცა ნაწილი კვლევებისა და მეცნიერებისა შეიძლება ამას ეთანხმებიან, მაგრამ ძირითადად აი ეს საყოველთაოდ გავრცელებული რაც არის, ეს საეკლესიო სწავლება სხვა რამეა, ეს საყოველთაოდ გავრცელებული ევოლუცია სხვა რამეა და როდესაც ვთქვათ მეცნიერული ხედვა ერთია და საეკლესიო სწავლება მეორეა, ამ შემთხვევაში მე როგორც ადამიანს ხომ აქვს არჩევანის უფლება, ესე იგი მივემხრო ან ერთს ან მეორეს. ვიღაცა იმას აერჩევს და ეს მისი სრული უფლება, ვიღაცა აერჩევს აგერ ეკლესიის მოწყვრებას და არჩევანი ჩვენ უნდა გავაკეთოთ. თუმცა გეთანხმებით რომ დიალოგი არ უნდა გაწყდეს. ვინიცობა სადღაცას რაღაცა საერთო გზა გამოიძებნოს და თუნდაც ის მეცნიერული აღმოჩენები საღვთისმეტყველო კუთხით განიმართოს. შეიძლება მოხერხდეს ეს დროში, თუმცა ამას დრო სჭირდება, მუშაობა სჭირდება და ბევრი საკმაოდ ისეთი დიდი დატვირთული ასე მარტივი ამბავი არ არის. მოგეხსენებათ რომ ჩვენი ეკლესიაც აი ახლა იდგამს ფეხს არა რაღაცა პირველი მცდელობებია, პირველი ნაბიჯების გადადგმისა და ასე ერთბაშად და უცებ ერთ დღეში ქვეყანა არ შენდება და მით უმეტეს ასეთი რთული საკითხები და ალბათ რაღაცა დროს მივალთ იქამდეც რომ ამის შესაძლებლობაც გაჩნდება. თუმცა თვითმიზანიც არ უნდა იყოს ეს გამოცდილება. არა, თვითმიზანი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ვასილი დიცავს ბევრს გაახსენდება სტუდენტებს ხედავ, ყოველი ახლად გამოსული ფილოსოფოსიო წინარის შეხედულებას დაამხობდაო. დაანებეთო იმათავ, ერთმანეთის დამსამხობად სინ საკმარისები არიან. ჩვენ საეკლესიო მოძღვრებას მივხედოთ და ხო, ჩვენ საქმეს მივხედოთ. რა რთული კი მაგას გადავიმტერე ხალხი და რა რთული კითხვა დამისვი ახლა. შესაქმნის დღეების საათობრივი ხანგრძლივობა არის ასეთი პრობლემური თემა. მე თვითონ როცა რაღაც მომიწია ამ საკითხებზე, აი სულთან ნეიტრალური პოზიციიდან, არც ერთ მხარეს ვიყავი, არც მეორე მხარეს, აი შუაში რო გახარ და გზა გასაყარი ან ერთ მხარეს ახვალ ან მეორე მხარეს. ვიღაცებისგან მსმენია, სხვებისგან რომ შესაქმნის დღეების საათობრივი ხანგრძლივობა ჩვენ არ ვიცით. აი ეს 6 დღე, ბიბლიური 6 დღე, როდესაც უფალი ქმნის რაღაცა. რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ, არა? რო დავიწყე წყაროების წაკითხვა, როგორ არ ვიცით. აგერ ეკლესიის მოწყვრები თან ერთ ხმაში, ვერცერთი განსხვავებული განმარტება ვერ ვნახე. და ყველა მოძღვარი უკლებლი, ვინც ამ თემას შეხებია, პირდაპირ გვეუბნება. შესაქმნის თითეული დღე 24 საათიანი მოცემულობა, ანუ დღეს რაც აგვაქვს 24 საათი, ისეთივე მოცემულობა იყო და აი წეღა რატო უთხარი ხალხს გადავიმტერე მეთქე ხალხი სტატია დაუწერე ასეთ სათაურით ეკლესიის მამათა სწავლება შესაქმნის დღეების საათობრივი ხანგრძლივობის შესახებ და დაიდო ერთ-ერთ საიტზე. ეს წაუკითხავთ მომო მეცნიერებს, თანამედროვე ვიღაცას და მოკლედ მთელი ამბები ატყდა როგორ 24 საათიანი მოცემულობა. მე ერთ რამეს ვიტყვი, მე არც ფიზიკოსი ვარ, არც ქიმიკოსი ვარ, არც ასტროფიზიკოსი ვარ, არც ბიოლოგი ვარ. ეკლესიის მამები რასაც სწავლდნენ ის წყაროების შემოუკრიბე და ეს ფორმა მივეცი და სტატია როგორც სტატიას ეგამოვაქვეყნე და ეხლა ვიღაცას ეს თუ არ მოსწონს კი ბატონო, არ მოსწონდეს, მაგრამ როგორ გავაკეთოთ? ეხლა 100 ასწავლიან უდიდესი მამები ეკლესიისა და თან ერთ ხმაშია ეს მოძღვრება მოტანილი და ეხლა რახან 21 საუკუნეა ვთქვათ რომ კი ბასილი დიდი ეფრემ ასური და მთელი წყება 100 ასწავლის, მაგრამ მოდი ეს არ არის ისტორია, ასე ვთქვათ, ხო? ვიღაცის შეხედულებას როგორც ეს დააკმაყოფილებს. მე არჩევანი ასეთი მაქვს, რასაც ისინი ამბობდნენ, იმას ვიჯერებ, იმას ვემხრობი, ასე რომ ვიღაცას თუ ეს არ ჯერა და სრული არ აქვს რომ
შეუძლია სხვა მხარეს დადგეს და თავისი შეხედულებები თვითონ განავითაროს. თუმცა ვითარება ასეთია, შესაქმნის თითოეული დღე 24 საათიანი მოცემულობა, ძველი აღთქმის ეპოქა თავის თავში შემოიკრებს დავამრგვალებ 6000 წელს, ძველი აღთქმის ეპოქაზეა ლაპარაკი, სამყაროს შექმნიდან ქრისტეშობამდე, საეკლესიო ეგზეგეტიკურ წყაროებში ეს მოცემულობა გვაქვს. ასე განმარტავენ ეკლესიის მამები ამ ვითარებას. მიუხედავად იმისა, იცით ახლა თანამედროვე მეცნიერება ზოგი 12 მილიარდს ასახელებს და ზოგი ზევით ადის და ზოგი ქვევით ჩამოდის, ხო, სამყაროს ასაკზე როცა ლაპარაკი, მაგრამ საეკლესიო სწავლებით სამყაროს ასაკი განისაზღვრება სულ რაღაც თქვა დღევანდელ 8000 წლის დამრგვალებული სახით რომ თქვა, ხო? ასე რომ მეცნიერებასა და რელიგიას შორის არის საკითხები, სადაც რადიკალურად ცილდება გზები და აი სადაც რადიკალურად დაშორდება ერთმანეთის გზები, მე უფლებას ვიტოვებ, ეხლა აი კი ბატონო, იძალადოს ვიღაცამ ამ ჩემნებაზეც, მაგრამ მე მაინც ჩემნებაზე დავრჩები, საეკლესიო ტრადიციას მივემხრო და აი ეკლესიის მოძღვართა საუკუნეების განმავლობაში გამოთქმული მოსაზრება გავიზიარებ და მივყვე ამ ხაზს. ანუ შეიძლება კი ბატონო მილიარდობით წელი იყოს გასული და ეს მიწის ანალიზი რო გააკეთო ის იყოს მილიარდობით წლის მონახა. მე თავისას ეს შექმნა შეიძლება ერთ დღეში შექმნას მილიარდობით წლის დაძველების ესე ვთქვა. ის მიწა და ის მასალა და ამ შეიძლება აი ამ კუთხით ეს იყო შემეული ახსნა სულხან ამოვლენისა, როგორ შეიძლება, ესე იგი თანამედროვე მეცნიერება საუბრობდეს მილიარდობით წლებზე, როდესაც სამყაროს ასაკს განსაზღვრავენ ისინი ასე. რადგან ღმერთი მყისიერად ქმნის სამყაროს ქვეყნიერებას, სხვადასხვა ერთ-ერთი საგალობელშია ყოვლადწმინდაო სამებაო დამბადებელო ყოველთა უშრომელად მოქმედ. ასეთი შეფასება არსად არ შემოგვედრია სიმართლე გითხრათ. ესე იგი, ღმერთი არის უშრომელად მოქმედი. როგორი საყურადღებოა და რას ნიშნავს უშრომელი მოქმედება? აი რა ჩვენ ვთქვით, უდროოდ ქმნის ყველაფერს, რასაც ქმნის, დროის გარეშე მეხსეულად მყისიერად. აი რადგან ღმერთმა მყისიერად შექმნა, მეხსეულად შექმნა, უშრომელად შექმნა, თუ ჩვენ ვიტყოდით, წარმოვიდგენდით, რომ ეს სამყარო თავისთავადად იქნებოდა, ვითარდებოდა ღმერთის ჩარევის გარეშე, მართლაც დაშვებოდა მილიარდობით წლები, მაგრამ რადგან ყოვლადძლიერი, ყოვლადბრძენი, ყოვლის შემძლე ღმერთის შემოქმედება, ის რაც დროში უნდა გამრცობილი იყო, ესე იგი გაგრძელებული იყო, აი მეხსეულობაში, მყისიერებაში, უშრომელობაში შემჭიდროვებული საკითხი იქნა აღსრულებული და თანამედროვე მეცნიერება იკვლევს რა ღმერთისაგან დამოუკიდებლად იმ მონაცემებს, რაც დღეს არსებობს, მიდის დასკვნამდე. სამყარო ფორმირებული იყო ამ მდგომარეობამდე, საჭირო იყო მილიარდობით წლები, მაგრამ კი ბატონო, არის ამაში ლოგიკა, ნამდვილად ასე. თუმცა ეკლესია რას ასწავლის? თავისთავად კი არ განვითარდა ეს ამ ღმერთმა შექმნა და რადგან ღმერთმა შექმნა, დროში ეს პროცესები შეამოკვდა. აი ყველაზე მაგალითი ამისა, მესამე დღეს აღმოცენდა მცენარეები, ჩვენ წაღან ვახსენეთ. არსებობს სახეობები მცენარეებისა, რომლებსაც კარგად მოგეხსენება, ზოგ საუკუნეები სჭირდება, რომ სრულყოფილ კონდიციამდე მივიდეს, მაგრამ როგორ შეიქმნენ ისინი? მესამე დღეს შეიქმნენ, ყისვე შეიქმნენ, ყისიერად ყველა მათგანი უკვე სრულყოფილია. ესე იგი, თუ თავისთავად აი ზრდის პროცესი დაიწყებოდა, როგორც შემდგომ ხდება აღმოცენება, საუკუნეებია საჭირო, რომ მაგალითად ბზა არის თუ რაღაც სახეობები სისრულემდე მივიდეს, მაგრამ რადგან ღვთის შემოქმედებაა და განსაკუთრებული შემთხვევაა ეს 6 დღე, ხო არა, ხო არ მეორდება ყოველ დღე არა? რადგან განსაკუთრებული შემთხვევაა, ეს განსაკუთრებულობა გულისხმობს იმას, რომ დროში მოხდა შემჭიდროება ამ ყველაფრისა და აი შემჭიდროებულ დროში მიმდინარე პროცესები მეცნიერთაგან ღმერთის გამოკლებით, ესე იგი, გამოკლეული და მონაცემებზე დაფუძნებული, გვაძლევს სამოცემულობას და ითქმევა, რომ მილიარდობით წლები. კიდევ ერთხელ გიგებთ, ეს ჩემეული ახსნა იყო ამ მოვლენებისა, ამას ვინმე მიიღებს თუ არ მიიღებს, ეხლა ეს სხვა ამბავია და ამაზე შეიძლება მე რახან დავწერო, სხვასაც აქვს უფლება დაწეროს და თუნდაც კამათის დონეზე, ესე იგი, წერილობითი პოლემიკა გქონდეს. დიახ. აბსოლუტურად სწორი. ადამი ჩვილი ყوار დაბადებულა რა, ადამი შეიქმნა სრულყოფილი. ეხლა იქ ასაკის განსაზღვრა, ეხლა ერთი წუთით და ეხლავე ასაკის განსაზღვრა ჩვენ შეგვიძლია დაცემულ მდგომარეობაში. ვიღაცა მოხუცია, ვიღაცა ახალგაზრდა, ვიღაცა ჩვილია, მაგრამ ადამი ხომ მშვილობაში არ შექმნა, ეს სრულყოფილად ქმნის ღმერთი რაღაცა პერიოდი. ადამიანისგან, აი დღევანდელი ყოფით, რომ უნდა გაიაროს ადამიანი, ეს მას არ გაუვლია. ყისიერად, მეხსეულად მოხდა მისი მოვლინება ქვეყნიერებაზე და აი ეს პროცესები რა ჩვენთვის აუცილებელია, რომ სრულყოფილების ასაკამდე მივიდეთ. იქ ეს პროცესები არ არის დავლე. როგორც იყო დაახლოებით 20 წლის და რეალურად იყო 2 დღის. ხო, ну სრულყოფილების ასაკი დავარქვათ ასე. თანამედროვე გადმოსახედიდან 30 წლის ასაკში, პირობითად ასე ვთქვათ, მაგრამ ასაკი კიდევ ერთხელ იქ ასე არ განი. ასაკი ჩვენ ვიცით დაცემის შემდგომ ადამიანი ასაკს ექვემდებარება, ხო? ახალგაზრდა, ბერდება და მერე მიდის ქვეყანაზე, ასე რომ ასაკობრივი აი, დიახ. საათიან დროის ინტერვალთან დაკავშირებით დაცემამდე და დაცემის შემდეგ. ადამიანის დაცემა, ხო, ასაკობრივ გარეს სამყაროში ყველაფერი. და საკუთარ
მიკროკოსმოსი და მაკროკოსმოსია და დროზე მოხდა თუ არა რაიმის ცვლილება და ეს 24 საათი იდენტურია იმ 24 საათისა თუ აი ამ კუთხით. სწორი შეკითხვა. ასეთი ვითარება როდესაც ღმერთმა შექმნა ნათელი, ეს არის პირველი დღე. ტერმინოლოგიურად ამ დღეს რა უწოდა? აბა გაიხსენეთ, პირველი დღე უწოდა თუ რამე სხვა ტერმინი დღე ერთი უწოდა. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ორი სახის რიცხვითი სახელები. ერთია რაოდენობითი, მეორეა რიგობითი. რაოდენობითია 1 2 3, რიგობითია 1 2 3. პირველ დღეს ეწოდა დღე 1, მაგრამ მეორე დღეს რა ეწოდა? მეორე დღე, დღე მეორე, დღე მესამე, დღე მეოთხე. ესე იგი, პირველი დღის აღსანიშნავად რაოდენობითი რიცხვითი სახელია გამოყენებული, მეორე დღიდან მე-7 დღის ჩაფლით გამოყენებულია რიგობითი რიცხვითი სახელები. რატომ? კითხვა ისმის ასეთ და ამ კითხვას ბასილი დიდი სვამს, ხო? განა უფრო ლოგიკური არ იქნებოდა, სადაც მეორეა, მესამეა, მეოთხეა, პირველი ყოფილიყო, რადგან დასაწყისი, დასაბამი ესა. მისი პასუხი როგორია? რადგან პირველი დღე 1, სუსტი ტერმინოლოგია გვაინტერესებს, გამორჩეულია, განსაკუთრებულია და ამ განსაკუთრებულობას რა განაპირობებს? რადგან ყოველი შემდგომი დღე, თუნდაც დღევანდელი, ასე აგრძელებს იგი, ხატებას ატარებს საკუთარ თავში იმ პირველი დღისა, ამიტომაც წინასწარმეტყველმა შეგნებულად სხვა ტერმინით მოიხსენია იგი, როგორც დღე 1 ასე წარმოაჩინა, ხოლო მორიგ დღეებს უკვე განსხვავებული ტერმინოლოგია შეუსაბამა და ეს დღე თავის თავში მოიცავდა 24 ჟამს, ამ შემთხვევაში გიორგი მთაწმიდელის თარგმანს ვიყენებდა, ეს ჟამი მარტივად ხვდებით რომ 24 საათია, შესაბამისად, რადგან დღევანდელი დღე 24 საათიანი მოცემულობა და დღევანდელი დღე ხატებას ატარებს დღე 1-ის ანუ პირველი დღისა, ის პირველი დღეს თავისთავად 24 საათიანი იყო. ამდენად, ცოდვით დაცემის შედეგად კი შეიცვალა სამყარო, ნამდვილად შეიცვალა. მანამდე სხვა ვითარება, იმის შემდეგ სხვა ვითარება, მაგრამ დროზე ეს მოვლენები, ცვალებადობა არ გამცობილა, თუ კი დროზე ეს განივრცობოდა, აუცილებლად ბასილი დიდი, რომელიც ამ საკითხს ძალიან ღრმად, ძალიან საფუძვლიანად ეხება, სადღაცას ერთი წინადადებით მაინც ხომ უნდა ეთქვა. 24 საათიანი იყო უწინარესი, მაგრამ სხვა 24 საათი, დაცემის შემდგომაც 24 საათიანია, მაგრამ სხვანაირი ვითარება ამას არ ახსენებს საერთოდ და აი რადგან არ ახსენებს არც ბასილი დიდი, არც ეფრემასური, არც გრიგოლ-ნოსელი, დასკვნის სახით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 24 საათს რაიმე ცვლილება კი არ განუსტია, ცვლილება განიცადა მატერიალურმა სამყარომ. დრო განსაზღვრავს ჩვენს ყოფას აი მატერიალურ ესე იგი ქვეყნიერებაში. სწორედ ეს მატერიალური ქვეყნიერება ექვემდებარება ცვალებადობას, მაგრამ დრო ისეთივე დროა, როგორც ეს იმ პირველი 6 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ერთი რამის გამოკლებით. სხვა იყო შესაძლებლობა 60-ში მყოფი ადამიანისა, თუნდაც იმ 24 საათიან პერიოდში. სხვა არის შესაძლებლობა დაცემულისა და 60-დან გამოდევნილი ადამიანისა. ამის დასკვნა მარტივად შეგვიძლია. 60-ში მყოფი ადამიანი უკვდავია, უხსნელია, მოუწყლელია, 60-დან გამოდევნილი ადამიანი როგორია? სამი საპირისპირო თვისებით არის, ესე იგი, გამდიდრებული უარყოფითი გაგებით. მოკვდავია, ხრწნადია, მოწყვლადია. აქედან გამომდინარე, შესაძლებლობა 60-ში მყოფი ადამიანისა ცოდვით დაცემამდე სხვა არის, შესაძლებლობა იმავე ადამიანისა გამოდევნილისა 60-დან აბსოლუტურად სხვა არის. მეცაც გეტყვი და შეიძლება ახლა ვიღაცას გაუკვირდეს, როდის დაეცა ადამიანი? მე-6 დღეს შექმნა ღმერთმა, მაგრამ როდის გამოიდევნა 60-დან? ჩვენ თუ ვნახავთ საეკლესიო წყაროებს, განმარტებებს, რომელ დღესაც შეიქმნა იმავე დღეს გამოიდევნა და აქ უკვე ძალიან რთული თემა თუ 24 საათიანია, შესაქმნის თითოეული დღე. ღმერთმა შექმნა ადამიანი და იმავე დღეს მოხდა მისი გამოდევნა 60-დან და ეხლა გადაავლეთ გონების თვალი, რამდენი მოვლენა აღესრულა იმ დღეს მე-6 დღეს ადამი შეიქმნა. ცხოველებს შემოიყვანა უფალმა 60-ში. თითოეულ ცხოველს სახელი განუკუთვნა ადამმა. ამის შემდგომ მოიწყინა, ამის შემდგომ ევა შექმნა. ევამ შესწოდა, ადამმა შესწოდა. რანაირად, მაგრამ ჩვენ საიდან ვსაზღვრავთ ამ შესაძლებლობებზე, როდესაც ჩვენი თავით, ჩვენ მოკვდავები ვართ, მოწყვლადები ვართ, ხრწნადები ვართ, შესაბამისად არ გვინახავს მისი მდგომარეობა როგორი იყო და აი ვინაიდან მისი მდგომარეობა სხვა არის, ვინაიდან ღვთის ხელისაგან გამოსული ადამიანი სხვა შესაძლებლობებს ფლობს, იმავე დღეს აურაცხელი რაოდენობა მოვლენებისა მის თავს აღესრულება, მაგრამ ამავდროულად დაცემაც იმავე დღეს ხდება და აი ამის შემდგომ უკვე შეფასებაში ხშირად აი ამიტომაც ვწდებით, გამოვდივართ ჩვენი თავიდან, ჩვენი შესაძლებლობებიდან და ჩვენი შესაძლებლობები ესე იგი შეცდომას დაგვაშვევინებს ხოლმე, როდესაც მაგალითად დავისახავთ, ესე იგი საკუთარ თავს მასთან მიმართებით. დაცემამდელ პერიოდს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. პარადისობის სიმბოლოს ატარებს რა რაღაც აი ადამი? არა, აი ეს იმ დღესვე დაეცა სიტყვაზე ამდენი რამე რომ განხორციელდა ადამიანი. მაგრამ დროის მხოლობასაც მარადისობის სიმბოლოს რა გაგებით რომ მივხვდე ცოტა იქნება ამდენი რამე რომ მოასწრო? კი ბატონო.
დიახ. კი ბატონო. ამ თემის გაგრძელებასა მოკლე პასუხი გაეცეს ესე კითხვას. უფლის დაბრუნების მიზნით. როცა ახალი ქვეყანა ან როცა გარდაისახება ეს სამყარო, მან სხვადასხვა შეხედულება არსებობს დროსთან დაკავშირებით. დიახ. ანუ ადამიანის ცხოვრება მარადისობაში, სადაც უფალი არის მარჯვენით მამისა, ამბობს, სადაც მე ვარ მნებას თქვენც იქ იყოთ, ჩვენი სამშობლო ღმერთია, ხო ესე შეიძლება. მაგრამ ამავე დროს ადამიანი მუდამ განვითარებად ცხოვრებაში შედის, ანუ ის რაღაც სტატიკური მდგომარეობა არ ექნება. აი დროის მომენტი როგორ არის? ანუ მარადისობა, ესო არ არის ღვთაებრივი მარადისობა. ღმერთი სხვა მარადისობა ღმერთთან იქ დაუსაბამობა ჩვენთან დასაბამიერება. კი ბატონო. ანუ დრო როგორ არის? მეორედ მოსვლის შემდგომ პერიოდს ამბობთ, მამო. საინტერესო კითხვაა. ამ კითხვის პასუხი გულწრფელად გეტყვით არ მაქვს ნამდვილად. ანუ ღვთისმეტყველებთან მინახავს, რომ როგორ თქვათ, იბრძვიანის წინააღმდეგ, რომ მარადისობაში რაღაც გაყინული სტატიკური მდგომარეობა დროის თვალსაზრისით ისინი ამბობენ, ეს არის მარადიული განვითარება შესაბამისად დრო არსებობს, ოღონდ რა თქმა უნდა ეს არ არის ის დრო, რომელიც ჩვენ არ როგორში ჩვენ ცხოვრობთ, არა? საინტერესო შეკითხვაა. დიახ. წმინდა მაქსიმი აღსარებელი ამბობს ამ დროზე და ამონ ფილოსოფიური გააზრება საჭიროებს ის ლოგიკური განსაზღვრებელია. ესე რამდენიმე ტერმინს იყენებს. უჟამი ამ მარადის აღსასრულს ადამიანისა, უძრავი მოძრაობა, მეორე ის დაუსრულებელი მოძრაობა და მესამე არის მუდმივ მოძრავი დგომა. ანუ ესე იგი ჩვენი გამოცდილების მიღმა ეს ყველაფერი ამიტომ არ არის. ერთდროულად გაჩერებული და მოძრავი. უსასრულო აღსასრული. კი ბატონო, მაგრამ რა არის, აი მამამ რა კითხვას დასვა, რაღაც კონკრეტული პასუხი გავცე, ძალიან გამიჭირდება. ამ კუთხით ალბათ ან არ მივიცებია. პასუხი მან რთულია, უბრალოდ მე მაინტერესებდა თუ მოგიძიებიათ საინტერესო ამ. კი ბატონო. წმინდა მამების პასუხი. აუცილებლად. მარადისობას ასახება ეს ყოველთვის ჩვენი ლოგიკის მიღმა. მამო, ეს ამიტომ შეხვედრები კარგი, ძალიან ხშირად ყოფილა სიტუაცია, როცა რაღაც წამიკითხავს და ყურადღება არ მიმიქცევი, მაგრამ მე ადამიანს უკითხავს, ეს კითხვა გონებაში რჩება და როგორც კი რაღაცა წყაროს, ესე იგი წყაროსთან ურთიერთობაში შედიხარ, აუცილებლად ამოიკითხავ თუ არა, გახსენდება ეს შეკითხვა და მე უკვე ასე უყურადღებოდ აღარტოვებ ამას და აი აუცილებლად თუ სადმე რაღაცა ამ დაგვარს, ესე იგი კითხვის პროცესში შევძელით რომ მოვიძიოთ, როგორღაც შეგეხმიანებით და ამ თემაზეც მოგაზრდით, բոլო ამოვიწერდა ისე მაინც მოგაზრდით აუცილებლად. კიდევ ერთი მინდა კითხვა, ერთი შერის ნახვა მასაც დროის პრობლემა და სამწუხაროდ თუ საბერნიერო ედიშერის სიტყვები ესე ყურში მესმის, მე როცა ჩვენ სწავლობდით აკადემიაში ედიშერის ლექციები ვიტარებდა, ეგება კითხო რა. დიახ, მომდია. ედიშერს აქვს ესეთი ნათქვამი, რომ და მე ამას ხშირად ვიყენებ სხვათა შორის. მე მთელი არსებით გძნობ და ჩემი სულიერების თამდევია ეს მდგომარეობა და ეს პოზიცია, მე წმინდა მამებთან უნდა მომეძია, მაგრამ ხო იცი რა რთულია ახლა ამ ხელა სხვა მასალაში და დროის დეფიციტი ედიშერს აქვს ესეთი ნათქვამი, რომ ყოველი ცხონებული ადამიანი, ჩვენ ხო მთლიანი ადამი ვცხონდებით, ანუ ადამის ძირიდან აღმოცენებული შევდივართ სასულიეროში და ესე იგი შევდივართ ჩვენ უკვე პოტენციაში ვართ, იმიტომ რომ იონაკროპილი ამბობს, სადაც თავია იქ არის სხეული, ანუ ჩვენ ქრისტესთან ვართ, მარჯვენით მამის და ედიშერის სიტყვები ესე ჟღერდა ყოველი ცხონებული ადამიანი მეოთხეა. ანუ მამა, ძე და სულიწმინდა სამება და ყოველი ცხონებული ადამიანი მეოთხეა, და მადლით ღმერთია, ხო? მე ძალიან ხშირად ვიყენებ ამ გამონათქვამს ჩემს თქვათ, როცა ვსაუბრობ გადაგებების ასე შემდეგ და მას ხსნის თვალსაზრისით ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ. და ჩემთვის იყო ორჯერ 2-4. და მე არ დავასახელებ ერთ-ერთმა სასულიერო პირმა, რომელმაც ჩემი სახელი ასევე არ დაასახელა. გაილაშა რომ სწავლებული აზრიაო და ვერაფრით ვერ ვეგუებ. არა ეს არ შეიძლება იყოს სწავლებული აზრი, იმიტომ რომ ჩვენ მადლით ღმერთი უნდა გავხდეთ და ეს პროცესი დაწყებულია ბუდისტური ადამიანი რომ მადლით ღმერთია, ეს არის უნწვალებლურიო? აი ეს ტერმინი. მეოთხე
მე რას გეკითხები, რომ ეთიშების ეს გამონათქვამი, ეთიშებმა მაშინ ესე თქვა, ესე მახსოვს ყოველ შემთხვევაში, რომ უნამამდი კაცო ესე ასწავლიან, რომ ისე კონკრეტულად რაზე ამბობდა? თამარზე და თუმცა რო თქვაო, რომ ესე იგი მეოთხე ჰიპოსტაზიაო ვერ გაიგესო და სხვანაირად სინამდვილეში მართლაც ესეა ყოველწლიური ადამიანი მეოთხეაო და აი რომელი მამა ამბობს და სანამ ძალიან მარტივად გადავწყვეტავთ მაგ თემას გული გონიერშია გამოქვეყნებული ეგ სტატია მე რომელიმე აი თქვენ ვიცნობ ახლა თქვენს ვერშვილებს გადაუგზავნით და ყველა წყაროს იქვე ნახავთ მოძიებას შეკითხვას არ გჭირდება ის მარტივად გადასკდება ეგ ამბავი ვიცი რა ერთია რომ როცა სასულიერო პირი ესე გამოდის და სწორ აზრზე სწავლებლურად სახელდებს ეს ერთი ცუდი რამეა დაუნათლებლობა და არის მეორე ამას რომ არ გქონდეს წაკითხული ამას შემდა ბოლოს წერილიდან აღმოცენებულია და შეიძლება მგონმა ის აზრი გაახმოვანოს რომელიც წმინდა წერილის სულს ეწინააღმდეგება ეს არის ჩვენი სამშობლო კაცო ეს არის ჩვენი ცხოვრება მაშინ გამოვდივართ სხვა რელიგიის წარმომადგენლები რომლებიც საშუქრებს ვიქებთ მართლისაგან ჩვენი ცხოვრება ღმერთობაა მაგრამ კი ბატონო რა მახსენდება წმინდა მაქსიმი აფსარებელს აქვს დაუცემელ ანგელოზებს და ადამიანებს ღმერთებს უწოდებს პირდაპირ და ეს ეკლესიის მამებთან ჩვეულებრივი მოვლენაა მადლით ღმერთები არიან ანგელოზებიც ადამიანებიც მეოთხე ჰიპოსტაზის ამბავი ძალიან მარტივად გადაწყდება გადმოგიგზავნით მეილზე და თქვენ თვითონ ნახავთ ყველა წყაროს იქ ეგეთი შემოკრებილი აქვს და არ გაჭირდება მაგის მოძიება ხო ახლა მე ესე იგი სამოთხე მეოთხე სამებაში ჩემი ორი ხედვა ესეთია სამოთხე მეოთხე სამებაში ხო მაგრამ იქ უფრო აი ეს თქვა სეირნობას ძველი ქართულით სეირნობას ნიშნავდა და იყენებ ამას ზუსტად ხო სამოძღვრო კუთხით არა კი ბატონო მესმის კი ბატონო და სამოძღვრო კუთხით გამოყენება სხვადასხვა მოვლენისა ეს ხდება ეკლესიის მამებთან ძალიან ხშირად რაღაც ვითარება აძლევს საბაბ საშუალებას მოძღვარს რომ შეიძლება საღვთისმეტყველო კუთხით ეს აზრისულაც არ იყოს გამართული და სწორი მაგრამ იქ ისეთი ვითარება აუცილებელია ამ ფორმით მიწოდება სათქმელისა და ეს ჩვეულებრივი პრაქტიკაა ეკლესიაში კი ბატონო მისიონერული პრაქტიკა და ხშირად აქედან გამომდინარე როცა თქვა აუდიტორი ახლა მეთაკლება ქრისტიანული გარემო ხანდახან გიწევს ისეთ გარემოში ყოფნა სადაც აი ლიბერალური აზროვნება სადაც არაეკლესიური გარემოა და იქ გიწევს ისეთი ტერმინოლოგიით საუბარი ან ისეთი საწყისი აქვს საუბარს რომ ბოლოს სწორფინალამდე მიიყვანო რომ ის თავიდან საღვთისმეტყველო თავისას ისეთ გამართული არ არის მაგრამ შეგნებულად აკეთებს და მე როდესაც ამას ჩასაფრების პოზიციიდან იღებენ მე ხან ეკლესიით გადაცხადებენ რაღაცა და მესმის და მით უმეტესი გარეშე ხალხთან დავარქვათ ასე პირობითად და ასე მარტივი არ არის ურთიერთობა ის შენი შინაური ადვილად გიგებს და შენს ადვილად უგებ მაგრამ ის დაპირისპირებაზეც მოდის და 1000 რამეს პავლეს სიტყვები რომ ჩასაფრების პოზიციიდან და შეაფასო ნახე ეს კაცი იმის მაგათ რომ ქრისტე იქადაგოს რა წარმართული ფილოსოფოსები მოყავს წარმართული პოეზია კერპზე ამბობს უცნაურსა ღმერთი ის უნდა გიქადაგოთო და ეს ვიყოფილავ ხო აი ამ კუთხით შეაფასო პავლემ უცხოს გამოიყუნწვალე წარმართული საკერპო მოყავს მაგალითად ხო და ქრისტიანობას გადაგებს ამას უკავშირებს გადაგებს კი ბატონო ანუ იმავე დღესდაცემასთან დაკავშირებით. ანუ აქაც ერთსულოვანია მამების გამარტება თუ არის რა სხვადასხვა აზრი. იმიტომ რომ მაშინ გამოდის მე-7 დღეს როცა უფრმა დაისვენა არც მოსწრებია, ხო? მე-7 დღეს დასვენებას ამ ლოგიკით გამოდის რომ არ მოსწრებია და ამაზეც ჰქონდა ზუსტად დაცვის დღეს იყო შეპაექრება. ესე ჩემ სადისერტაციო ნაშრომში ასე იყო რომ მე-6 დღეს დაეცა ადამიანი და აი მამა მიქაელი გალდავა და ყველა ამბობს რომ მე-6 დღეს დაეცა, მაგრამ განსხვავება რაშია? რამდენიმე მოძღვარი რომელიც მე-6 დღეს დაცემაზე საუბრობს, რომელი მე-6 დღე ამას არ აკონკრეტებს. თუმცა ხო, იგივე არის თუ არა, ამას არ აკონკრეტებს, მაგრამ რამდენიმე მოძღვარი პირდაპირ აკონკრეტებს, რომ იმავე დღეს მოხდა დაცემა და რადგან ისინი ამას აკონკრეტებენ და ნაწილი არ აკონკრეტებს, მე მთლიანობაში მქონდა მოტანილი როგორც დაცემა აღსრულებული მე-6 დღეს, ანუ შესაქმნის მე-6 დღეს. და ეხლა ვამზადებ ზუსტად სტადიას, ძალიან მალე იქნება ალბათ და მე გვექნება შესაძლებლობა საერთო ჯამში გავეცნო წყაროцовნებითად როგორი ვითარება ეკლესია როგორ ასწავლის რომელ დღეს აღსრულდა ეს დაცემა. კი ბატონო, მაშინ გამოდის რომ მე-7 დღეს უფალმა განიშვენა, მაგრამ მე რა ამით. თქვათ აი რა დაშავდა, აი რა სახარვეზე რა ჩანს. 6 დღეს შესაქმნი დასრულდა, მე-6 დღეს ადამიანი დაეცა, მე-7 დღეს განიშვენა, რა გაგებით განიშვენა, ახალი არაფერი არ შექმნა. აი ეს არის მოტანილი. მოაკამონდე იქ დია.
დიახ, ნეტარ აუგუსტინეს აქვს მამა ზუსტად კვირას ათქვით, თუ კი ასე იგი მე-7 დღეს განისვენა უფალმა. აბა როგორ უნდა გავიგოთ სახარებისეული სიტყვები, რომ მამაი ჩემი მოახამონდეებს და ზუსტად ამას ამბობს. უფალი ქმნილს ინარჩუნებს, განაგებს. 21 საუკუნეა დღეს, ხო, ყველაფერი რაც სცენარი იქნება თუ ადამიანი თუ ასე შემდეგ მოევლინება ქვეყნიერებას, საღვთო მზრუნველობის, საღვთო განგებულების შედეგად ევლინება და მოქმედება ღმერთის არ შეწყვეტილა, მაგრამ ახალი ქმნილებები, ახალი არსებები აღარ შემოდიან მყოფობაში და ასე რომ ეს დაბრკოლება სულაც არ აქვს, რომ მე-7 დღეს ღმერთმა განისვენა. განისვენა ახალი არაფერი არ შეგვიძლია. თუმცა განგებულებით განაგებდა იმას, რომ დაცემული ადამიანი გამოხსნილიყო. კი, მე-7 დღეს მისი განგებულება უკვე მოქმედებს ადამიანზე და თუმცა ამას დრო სჭირდება, ჟამი სჭირდება და აქეთ კიდევ ალბათ ის უნდა დავამატოთ, რომ მე-7 დღეს ხომ კიდევ იწოდება დაცემის შემდგომი პერიოდი, ვიდრე მეორე მოსვლამდე. კი, ბატონო. და მერვე დღე უკვე შემდგომი მარადისობა, კი ბატონო. ეს ხომ უკვე სხვა რამეს გულისხმობს და სხვა დროითი ინტერვალიც არის და მაგრამ დღეს იწოდება. დიახ, ეს პირობით სიმბოლურად, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში სიმბოლიკაა გამოყენებული მე-7 დღე, როგორც ჩვენი წუთის სოფელში ყოფნის ჟამი. მერვე დღე, ანუ მე-7 დღის შემდგომი დღე, გრიგოლ ღვთისმეტყველს აქვს მარადისობა. სიმბოლოა გამოყენებული, არა პირდაპირ გაგებით, რა თქმა უნდა, რომ ის მე-7 დღე მუდმივად მე-7 დღეა, ხო? იმ დღის მერე შემდგომი კვირა მოდის, პირველი კვირის მერე შემდგომი კვირა დადგა, იმის შემდგომ პირველი კვირა, ამ შემთხვევაში ესე იგი მიმართავს ის მოძღვარი, ვინც ამას გვასწავლის, სიმბოლური სახით სწავლების გადმოცემას. სიმბოლიკას იღენებს იმისთვის, რომ სათქმელი მიიტანოს მსმენელამ. და არა პირდაპირ გაგებით, რომ ერთი დღეა და ეს დღე აღარ ენაცვლება ერთმანეთს. დიახ. ადამიანი დედამიწაზე სახვდება დაცემის შემდეგ თუ დაცემა ადამიანის ხდება დედამიწაზევე. ხო არსებობს ის ერთი აზრი შესახებ, რომ მიწიერი სამოთხე იყო დღევანდელი ერაყის ტერიტორიაზე. და რეალურად მეცნიერება, ისტორია, განვითარდა არქეოლოგია გვეუბნება, რომ პირველი ადამიანის კვალი, პირველი ცივილიზაციების კვალი ნამდვილად დღევანდელი ერაყის შუამდინარეთის მესოპოტამიის ტერიტორიაზე ხდება. ანუ თითქოს ეკლესიის სწავლება და მეცნიერება გადაიკვეთა გზები კარგად, კარგი გაგებთ, კი ბატონო. ადამიანის პირველი კვალი ნამდვილად დღევანდელი ერაყის ტერიტორიაზე ხდება. ანუ როგორია ეკლესიის სწავლება? ეკლესიის სწავლება ამ შემთხვევაში ისევ და ისევ წმინდა წერილი უნდა გავიხსენოთ. ღმერთმა დანერგა ედემის ბაღი აღმოსავლეთით. აღმოსავლეთით დანერგილი ედემის ბაღი რას ნიშნავს? მე-4-5 საუკუნეებშივე უკვე იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს პირდაპირ მნიშვნელობით არ უნდა გვესმოდეს. სამოთხე არ იყო დედამიწაზე, სადღაცა ზეცაში იყო. და წმინდა იოანე ოქროპირს აქვს უპირისპირდება ამის მხადაგებლებს. ეუბნება, რომ თუ თქვენ ამბობთ, რომ სამოთხე ზეცაში იყო, აბა მაჩვენეთ, სად ჩამოედინება ეს 4 მდინარე. აი ბიბლიურ თხრობას იშველებს. აბა ზეცაში დამანახეთ ერთი ადგილი, სადაც 4 მდინარე მოედინება. აბა მაჩვენეთ, სად არის დანერგილი ცაში ის 2 ხე, ხო? შესაბამისად, ედემის ბაღი დედამიწაზე იყო. აღმოსავლეთით მდებარეობდა, სავარაუდოდ ის ტერიტორია, რაც თქვენ ახსენეთ, დაცემა შიგნით ახსოვდა, ედემის ბაღში ახსოვდა და დაცემის შემდგომ ჩვენი პირველმშობლები გამოიდევნებიან გარეთ, როგორც ბასილი დიდი აღნიშნავს ერთ-ერთ გადაგებაში, სამკვიდრებელ ადგილად მათ მიეცათ, სადაც დასახლდებიან ეს ადგილი არის, აი შემდგომში რომ ებრაელიერი, ანუ ძველი აღთქმის რჩეულიერი იუდეას დაიმკვიდრებს, აი იმ ტერიტორიაზე მკვიდრობდნენ ადამი და ევა 60-დან განდევნის შემდეგ. დიახ. აი 60 გავუკეთოთ თუ რა მოხდა? 60 მოდი ასე ყველაზე კაი კითხვა. კაი კითხვა. მეგოდი ყველაზე კაი კითხვა ალექსანდრემ დაასრულა. ეს ყველაფერი იმიტომ რომ იქ შევიდეთ. კი ბატონო. ის ადგილი უნდა. 60 არ გაუქმებულა, მოდი ასე გავცეთ მას. ედემის ბაღი 60 ყველავაც არსებობს, ოღონდ ასე ვთქვათ, არსებობს დაფარულად. როგორც მე თქვენ გიყურებთ და თქვენ მე მიყურებთ. მაგრამ თქვენ ჩემ ხორცილ ბუნებას ხედავთ და მე თქვენ ხორცილ ბუნებას. მაგრამ სული არის თუ არა თქვენში ან ჩემში? არის. სულს ხედავთ თქვენ ან მე ვხედავ? ვერ ხედავ. აი ასეთივე უხილავი გახდა ჩვენთვის ადამიანებისთვის, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ წარიხოცა განხარდა, გაქრა, არსებობს, ოღონდ კაცთაგან უხილავად, რაც არ უნდა ეძებოს ადამიანმა, რაც არ უნდა ესე იგი გეოგრაფია იპლიოს, ხელჩასაჭიდი უკვე ადამიანისთვის ეს აღარა. აი მასთან დაკავშირებით კიდევ ერთი კითხვა. ეს კითხვები საერთოდ არ დაიგება ისე და მე ძალიან უდავობთ ირაკლის. თორეს ვაკოს აი, ხა რასაც ვამბობ, მოძღვრებითი თვალსაზრისით
ეს მე ვფიქრობ, რომ სწორია და ეს ძალიან კარგად მოქმედებს, როცა ადამიანებთან ვსაუბრობთ, ასკეტური თვალსაზრისითაც სწორია. მაგრამ მე მაინც მინდოდა ვთქვათ, რამდენად შეიძლება დასტურები ვიყოთ წმინდა მომენტთან. თანამედროვე ღვთისმეტყველებთან მე მინახავს, ოღონდ სამწუხაროდ ახლა არ მახსოვს კონკრეტული გვარები, კერძოდ ადამიანის ღმერთთან ყოფობა ადამიანის პიროვნული არჩევანი. ან მოკლედ ადამიანის პიროვნული არჩევანი რეალიზებული იმაში, რომ ის ღმერთთან არის, ეს არის სწორად გამოყენებული თავისუფლება და შესაბამისად, თუ ადამიანი გულს დაუხურავს ღმერთს, შესაბამისად, ესე იგი ადამიანი რჩება ღმერთის გარეშე, მაგრამ ეს არ არის ღმერთის პავლე, არის ადამიანი. კი ბატონო, დიახ. ადამიანი წმინდა წერილში კარგად არის ადგილი, ყოველი ადამიანის გულთან დგავარ და ვრეკ ეგების ვიღაცა მისმის აპოკალიფსში ეს საოცარი სიტყვა მაცხოვისა. მაცხოვარი ამბობს, რომ ჩვენს გულში უნდა დამკვიდრდეს ყოვლა წმინდა სამება, ჩემს მოყარე შეიყვარებს მამა და მე მოვალ და დამკვიდრდები და მამას მევედრები და სული წმინდა ღმერთი მოვა და დამკვიდრდება. და ის ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ასეთი ადამიანის გული და ზეცა არ განსხვავდება ერთმანეთისაგან, ხო? ასწორად თანხილით უნდა ვეძებოთ. და შესაბამისად ასევე სიმბოლური თქვა იერუსალიმი როგორც სიმბოლო გულისა და ასე შემდეგ. აი როცა საუბრობთ, რომ ღმერთმა განდევნა ადამი, რა თქმა უნდა ეს გასაგებია მithumetes იმდროინდელი ადამიანისათვის, რომ ღმერთმა დასაჯა ადამიანი და განაგდო, მაგრამ ამავე დროს შეიძლება თუ არა ასე ითქვას, რომ სინამდვილეში ადამიანი, რომელიც ღმერთზურგს აქცევს და გულს უხურავს, ღმერთს სინამდვილეში მან თავისი გულიდან განაგდო ღმერთი და აქედან გამომდინარე მიიღო ის შედეგი, რაც მიიღო. კი ბატონო. შეიძლება აბსოლუტურად. ადამიანმა განაგდო თავის გულიდან ღმერთი, გული რომელიც არის 60 ზეცაც, იერუსალიმიც და მის ცხოვრებაში ეს არის. კი ბატონო. ესე იგი რეალურად მომხდარი მოვლენა სულიერად აი ამ შინაარს დაიტევს თავის თავში და მოდი ასეც ავთქვათ, მამო, ღმერთმა გააგდო ადამიანი. ესე იგი დასაჯა ადამიანი და სიკვდილისთვის, წარწმენდისთვის, უბედურებისთვის. დიახ. თან როგორ შვილს, რომელიც 60-დან გამოდის და ცხარეცრემლები დასტირის იმ არჩევანს, რაც მან გააკეთა, ღმერთმა კი არ გააგდო ადამიანის სინამდვილეში. ადამიანმა თვითონ გააგდო საკუთარი თავი. მას არ აქვს სურვილი 60-ში ყოფნისა და საიდან ვიცით? ღმერთი მოვიდა ცოდვით დაცემის შემდეგ. მაგრამ ადამიანი რას აკეთებს? იმალებ და რატომ ვისემალები ადამიანი? ვიღაცა შეხვდა გზაში და დაემალე. ეს რას ნიშნავს? მასთან ურთიერთობა არ გინდა. და 60 ნეტარების ადგილია. მარადიული ღმერთთან ერთობის ადგილია და რახან იმალები, შენ იქ ესე იგი ყოფნა აღარ გინდა და სინამდვილეში ბიბლიური თხრობა რომ ესე იგი ღმერთმა გააგდო ადამიანი, სულიერად როგორ უნდა გაიაზრებოდეს? ადამიანს აღარ უნდა აღარ აქვს სურვილი ღმერთთან ერთობისა, უფალი ესე იგი აღარ ძალმობრეობს, იძულების წესით 60-ში მას არტყევს და აღარ გინდა არჩევანი შენზეა, შეგიძლია 60-ის გარეთ გახვიდე. წმინდა მომენტთან ათონი პირდაპირ ამბობს, რომ ღმერთი მხოლოდ და მხოლოდ სიკეთეა და ის არაფერს არას მისი ქმედება ყოველთვის სიყვარული და სიკეთით განპირობებულია. უბრალოდ აი ამ ადამიანის განდევნასთან დაკავშირებით აი ეს ფორმულირება, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? აი ეს ფორმულირება თქვათ ამ მსგავსი რომელიმე წმინდა მამასთან, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებითაც მოხდა ჩვენ რაღაც უნდა გამოგვეცა წერილი და იმ წერილში ესე იყო და გამომცემელი ძალიან პრინციპული წინააღმდეგი დაძრა და არავითარ შემთხვევაში არ თეზისი არ გაუშვა, რომ ადამა განდევნა ღმერთი თავის ცხოვრებით. მამო, კონკრეტულად სადმე წყაროში მე არ შემხვედრია ასეთი განმარტება, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი, აი იმ სულში, საეკლესიო სული რაც არის, აბსოლუტურად ჯდება, არა გარეთ არ ადგას ნამდვილად რა. აი იმ სისავსეს არანაირად არ გამოაკლდება და ძალიან კარგი კუთხით არის ნაჩვენები და რა ვიცი, მე წინააღმდეგობას ვერ ხედავ ვერანაირად ამაში. რაღაცა უნდა მამაოს რაღაცა. დიახ. იგივე მინდოდა მეთქვა, რომ ღმერთს არ განუღდია ადამიანის 60-დან ამასთან დაკავშირებით თავად კაინის მდგომარეობას მეტყველებს, როდესაც ხელს აღმართავს ზმაზე და მოაკვდინებს აბელს, მიუხედავად ამ დაცემული მდგომარეობისა, კაინს აქვს სუბიექტური განცდა იმისა, რომ ღმერთი აგდებს მიწის პირისგან. სინამდვილეში მან განიგდო მისი თავი და მსგავსი მდგომარეობა აქვს ადამიანს. კი ბატონო, ეს არის მისი არჩევანი, სურვილი ყოფნისა მას აღარ გააჩნია და რახან არ გააჩნია და იმალება, მის სამკვიდრებელი 60 აღარ არის. მის ბუნებრივი მდგომარეობა 60-ში ყოფნა აღარ არის და მიდის იქიდან, გადის იქიდან, დიახ. აი, დაუთმოთ კალბატონს და
ამ თემას. დავუხმოთ კალპოტოსო. ეს ამას მოძღვარი ყავს წასული აქ საქართველოს გარეთ და შეგვჭამდა. ერთიანად ინაზღაურებს ხა. დავუხმოთ თუ რომელი მოძღვარი ამას რომ თავისინებით მოხდა ისე მაქსიმუმ აფსარებელია ის კარგად ამის რომ დაცემა ადამიანის დაცემა განვითარებითად მოხდა. ანუ პირველ ეტაპზე დაცემა აღესრულა ნების სფეროში მაქსიმუმ აფსარებლის მიხედვით. ან ინება და უკვე დაეცა. ამას განახორციელა საქმეში გამოავლა. ნებაში მოხდა მისი დაცემა. კი მეორე ამის განვითარება რაც გააკეთა მერე მესამე ის რომ ღმერთს დაემარა და აქტიურად ეს არის აბსოლუტურად სამივე და მეოთხე ეტაპი მის ნებით და საკუთარი სულით გაკეთებული. და არც ერთ იმაზე არ ინება უკან მოტრიდალი. კი ბატონო, და ეს არის. ანუ მაქსიმუმ აფსარებელი. აი მოძღვარს უპასალე მაქსიმუმ აფსარებელი. აი ეთყობა. უკეთესად სხვადასხვა რამ ამაზე ამოსის ციკლში წერია სადაც არის რომ სამწოდვას გაპატიებ და მეოთხეს აღარ და აი ეს პრინციპი თითქოს ანუ დავარვარის ღმერთი გულმოწყალეა თუ სამართლიანი ანუ რაღაცა დოზამდე ანუ სამწოდვას გაპატიებ არის გულმოწყალე და მე უკვე ალბათ უკვე ადამიანის მდგომარეობა ვეღარ გაუკლავდება აი მეოთხეზე სრულდება თითქოს სამართლიანობა ეს ის ჩემ შემთხვევაში არა მამიო მეხუთედაც მეასამაც მაპატია და ჯერ კიდევ პატიებს ჩემ შემთხვევაში ერთი სამართლოდ იქცევ თქვენას ბრძანეთ და გამიკვირდა სხვათაშორის ამოსის ციკს ასე კარგად თუ იცნობთ ასე მუხლობრივად ან კი არის გამოყენებული გამოთქმა ნორმალური ხალხი და სამ დანაშაულს ვაპატიებ და სახელმწიფოებია ჩამოთვლილი 8 სახელმწიფო მოაბს ამონს ტვიროს სიდონს იუდას ისრაელს მაგრამ როგორ განიმარტება ეს აი ნეტარი იერონიმეს ძალიან საგულისხმო კომენტარია ამ სამ დანაშაულში რა იგულისხმება პირველი დანაშაული არის ცოდვისმიერი აზრი ესე იგი ამოსმა რაც სახელმწიფოებზე თქვა მე-8 საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვისა დღემდე მოქმედებს ყველა ადამიანს მიემართება ამოსის ბაგებით უფალი ყველა ადამიანს ამ სიტყვებით მიმართავს სამი გეპატიება მეოთხე არ რა არის ეს სამი რაც გეპატიება მეოთხე რასაც ის პატიებასაც ესე იგი არ აღგითხოვს უფალი პირველი ეს არის ცოდვისმიერი აზრი როდესაც ადამიანი ხო ჩვეულებრივი დაცემული არსებები ვარ და ხან ერთი აზრი მოვა ხან მეორე აზრი მოვა თუ ადამიანში ესე იგი დაცემული აზრი მოვიდა და ადამიანმა ეს აზრი არ შეიწყნარა უფალი პატიების აღთქმას იძლევა მაგრამ როგორც კი აზრი გაჩნდება ადამიანი დგება არჩევანის წინაშე ეს აზრი არ უნდა შეიწყნაროს არ უნდა უარყოს აი თუ ადამიანმა უკეთური აზრი მიიღო ეს არის მეორე საფეხური და ამოსის ბაგებით რა არის გაჟღერებული სამს პატიებს უფალი მეოთხეს არ პატიებს ესე იგი ცოდვისმიერი აზრის გაჩენა და მიღება სინანული შემთხვევაში კვლავ ეპატიება ადამიანს მესამე საფეხური ცოდვისმიერი აზრი გაჩნდა ეს აზრი მივიღე ესე იგი გულისთქმად ვაქცი დავარქვათ ასე მაგრამ გულისთქმაზე მოვლენები არ ჩერდება ეხლა უკვე ვიწყებ მოქმედებას იმისთვის რომ მიღებული და გულისთქმად ქცეული აზრი საქმეში გარდაქმნა აი თუ ადამიანი ცოდვას მოიმოქმედებს უკვე კონკრეტულ მოქმედებაზე გადავიდა უფალი ამოსის ბაგებით აცხადებს რომ ესეც გეპატიება ოღონდ ხაზი გაუსვათ ყველა შემთხვევაში როდესაც ადამიანს სინანული ექნება მაგრამ არის მდგომარეობა რომელიც აღარ ეპატიება და ეს მეოთხეა ეს მეოთხე რა არის ნეტარი იერონიმი აგრძელებს როდესაც ადამიანს მოსდის ცოდვისმიერი აზრი, როდესაც იგი მას გულისთქმად აქცევს, როდესაც საქმეში გარდაქმნის და ეს მისი ყოველდღიური ცხოვრების წესი გახდება, აღარ არის სინანული, აღარ არის სურვილი აქედან გამოსვლისა, უფალი ამბობს რომ არ აპატიებს, მაგრამ იმიტომ კი არა რომ უფალი არ პატიებს. ამ ადამიანს არ აქვს სურვილი პატიებისა და აი რადგან არ აქვს სურვილი პატიებისა, რაც არ გინდა ძალმომრეობითაც ეს არ ხდება და საიდან ასეთი გამოთქმები წმინდა წერილისთვის ჩვეულებრივი მოვლენაა, განურისხა უფალმა გული ფარაონს, ვკითხულობ, მაგრამ განურისხა ძალმომრეობითად იმოქმედა ფარაონზე, რა თქმა უნდა არა. ესე იგი, მოძღვრების გამოსათქმელად წმინდა წერილი რიგ შემთხვევაში მიმართავს ისეთ ფორმებს, რაც ჩვენთვის ერთი შეხედვით უცნაურია, ყველა შემთხვევაში ასეთი ნებისმიერი მუხლი განმარტება უნდა ვნახოთ და სწორად აღვიქვათ და აი რას თქვენ თქვით, განმარტება საეკლესიო ეგზეგეტიკა გახლავთ ასეთი. არ პატიება, არა ღმერთის მოქმედება, არამედ კონკრეტული პიროვნების, რომელსაც სურვილი არ აქვს რომ მას ეპატიოს. აი არ მაინტერესებს, ჩემი ცხოვრების წესია. საერთოდ არ მაქვს შენთან არაფერი, ესე იგი არც პატიების თხოვნის სურვილი, არც შეწყალების სურვილი, მინდა და ასე ვაკეთებ და თუ უნდა და თუ ასე აკეთებს, ბუნებრივია რომ არც უფალი ძალმომრეობს და გინდა თუ არა, ესე იგი გაპატიო, ასეთი მოქმედება მისგან არ ხდება, რადგან ადამიანი ღვთის ხატად არის შექმნილი, ხატება ღვთის არის მოაზროვნეობა და თავისუფალი ნებელობა, რაშიც ღმერთი არასოდეს არ ერევა. შესაბამისად, ყველა ადამიანი არჩევანს თვითონ აკეთებს და გამოსვლა თუ უნდა ამის შესაძლებლობას არსებობს, თუ არ უნდა ამაშიც დამნაშავე თავად არის, თვითონ არის. ცოდვა რომ ჩვეულებად გადაიქცევა და კიდევ ერთი რამე, ისევ იერონიმე უნდა გავიხსენოთ, ცოდვა ჩვეულებად როცა იქცევა, ყველაზე კაი გამოვლენა ამისა რა არის?
მარტო მე კი არა, აი თქვენს უნდა იყოთ. ამაში ეს არაფერი არ არის. მე რომ ჭირს, მაგრამ აი თქვენს უნდა შემოხვიდეთ და თქვენს ასეთები უნდა გახდეთ. აი ეს მდგომარეობა, როცა ადამიანის შეუნანებლობის მაჩვენებელია, პირიქით, გამართლების მაჩვენებელია საკუთარი თავისა და მდგომარეობისა, აი აქ უკვე უფალი სიმბოლურად, რა თქმა უნდა, თითქმის პირობას იძლევა იმისა, რომ არ გაპატიებ, მაგრამ არ პატიებაში ისევ პიროვნების მდგომარეობაა წარმოჩენილი. არ გაპატიებ, იმიტომ რომ შენ არ გინდა პატიება, თორე აბა მსურველი ყავი, იმ წამსვე, აგერ მამამ გაიხსენა, როგორც კი თუნდაც ოჯახის წევრი, რაც არ უნდა დააშაოს, ოდნავი სინანული გამოავლინოს და იმას ვერ კრავს ხელს ადამიანი და შენ ადამიანი თუ ასე იქცევი. ეხლა ღმერთი, რომელიც ბუნებითი სიყვარულია რა, ვიღაცას ცოტათი მაინც პატიება უნდადეს რაღაცისა და დაგსაჯეს, რაღაცას გაგიშვია რა, წარსაწყდელში თუ ჯოჯოხეთში ასე მოქმედებს, ასეთია ღმერთი? რა ვიცი, არ ამგონია, წერილში ასე არ აჩანს ყოველ შემთხვევაში. ჩვეულება კი, არ ჩვეულება ძალიან ესეთი მძლავრი რამეა, მაგრამ თუ სურვილი აქვს ადამიანს, თუმცა ბრძოლა სჭირდება და იმ ჩვეულებასაც დაეხსნება, კი, საფრთხის მადლი დაეხსნება, მაგრამ საკმაოდ მძლავრია, ძალიან ისე მოქმედებს ძლიერი. ბატონო? დია. 10 კალწული. არა, სულელი 5 კალწული მაგრამ. აი იქ უფალი ხსნის პასუხში რატო მოხდა მათი დაშორიშორება. ძალიან რომ არ გიცნობთ მოქმედო უჯილოების ანუ და ეს უკვე ქრისტოლოგიური საკითხია. კი ბატონო. ადამიანის რელიგიურობა ამიდის ქრისტესთან და ქრისტესთან პიროვნულად არ იხსნება ეს წინაში არ ეძებს ურთიერთობა არ აქვს. გარეგანი ასკეტური ან გარეგანი რელიგიური თუნდაც წმინდა ცხოვრება მასწავლებელი არ არის ქრისტეს გარშემო. კი ბატონო. უშინაარსოდ მოქმედება, მექანიკური მოქმედება, რაც შედეგს არასოდეს არ იძლევა. რელიგიური ცხოვრება ქრისტეს გარშემო არის უბუნურება. კი ბატონო. არა, ხო პასუხი იქ არის. პასუხი არის ქრისტეს სიტყვებში აქვს. არ გიცნობთ. სხვა ადგილას არის ახალებაში, უბრალოდ სახელი წინასწარმეტყველებდით თუ სასწაულად არ გიცნობთ. თან ასა მოქმედებისა. კი ბატონო. ამიტომ არის რომ აი ქრისტიანობა ქრისტეს გარეშე სწორედ ამ მდგომარეობამდე მიყვოს ადამიანს. გამოსახურებას ვერ მიიღებ. არა, დამსახურება არ არის. იმიტომ ვერ იცნობ რომ ადამიანს აქვს რელიგიური ცხოვრება, არის ფარისეულობა. ადამიანი ცხოვრობს რელიგიურ ცხოვრებით. ეხლა ეს უკვე სხვა თემაა განსხვავებული საფრთხეს რა, მაგრამ მას არ აქვს ქრისტოსცენტრული აზროვნება, არის რაფის ქრისტესკენ და მისთვის ქრისტე არ არის ყველაფერი. ქრისტეს არც მეგობარია, არც მოწაფეა. როგორც ეს ცოტა უკვე გამახსენეთ. ამავე დროს ეკლესიის წევრი შეიძლება, აი იუდას მაგალითად. იუდა ქრისტეს მოციქული იყო, ქრისტეს საქმეს აკეთებდა თითქოს ხანდაგებდა სასწაულებთან სახდენ და ქრისტეს სისხლით და ხორცი მიიღო, მაგრამ ის არ იყო ქრისტესთან პიროვნულ ერთობაში. ყველაზე კარგი მაგალითი მამა ბოდისვიხტი მე ჩაგერთვით მექანიკური მოქმედება რომ არ არის შედეგის მომცემი ჩვენ ისევ და ისევ ძველი აღთქმა გვიჩვენებს ამას ძველი აღთქმის პირობებში მხოლოდ ერთიერი იქნა გამორჩეული რჩეულიერი ეწოდათ მაგრამ ამ რჩეულიერის წიაღში საუკუნეების განმავლობაში მესია იქადაგება ყველა კუთხით ყველა წინასწარმეტყველებაა წარმოჩენილი მაგრამ დგება დრო ეს წინასწარმეტყველებები სრულდება ერი რომელიც ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს არა რომ რჩეულიერია რას აკეთებს მოსულ მესიას ჯვარს აცმავს. ესე იგი, მექანიკური მოქმედება, რაღაცის კეთება, უშინაარსოდ, უგულოდ დავარქვათ ასე, ეს ნაყოფის პირიქით, ჯობია ალბათ საერთოდ არაფერი არ აკეთო, ვიდრე მექანიკურად კიდევ უფრო მეტად უხეშდება ადამიანი და გაუხეშებული ადამიანის სახე, აი სახარებაში კარგად არის წარმოჩენილი ჯვარმცმელები მას ხოვრისა რა. ასე რომ აი ეს ქალწულების მაგალითი ზუსტად ამას ნიშნავს. რაღაცას აკეთებენ ქალწულები, ამიტომაც ვთქვათ, მაგრამ აკეთებენ უშინაარსოდ, უგულოდ, მექანიკურად და რადგან მექანიკურია უგულო და უშინაარსო, არც ნაყოფი არ აქვს და შესაბამისად თუ ნაყოფი არ აქვს, მისაგებელიც ის არის, რაც სახარებაშია ნაჩვენე. წმინდა წერილი გვასწავლის ყოველთვის რაღაცის აი საქმის კეთებას, საფრთხო საქმის კეთებას გაცნობიერებულად და არა ისე, ხო, რაღაცა თითქოს რახან წესია ასეთი, ასე უნდა მოვიქცეთ, ასე უნდა ვაკეთოთ. ეხლა ირაკლი დაასვენეთ, თორე აღარ მოყავთ. ხო, თან ჩვენ ცოტა გვიან მოვედით გზაში, ძალიან ისეთ პრობლემები შეგვექნა, ძლივს მოვახციეთ აქამდე და უკვე დაგვიანდა და თქვენს დაისვენეთ, მეც დავისვენეთ და მერე სხვა დროს ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო და დასასრულს რამაც ეოდორეს თქვა თავისი არა, მე რა უნდა ვთქვა, ორი სიტყვით უბრალოდ მადლობას მოვუხდით. ჩვენ აქ ესეთი პერიოდულად შეკრებები გვაქვს ხოლმე და ჩვენ შეკრებების მიზანი
არის ის, რომ ცოტა ხანი კიდე გქონდეს ქრისტეს მიერ ერთობა, და სადაც 2 და 3 ჩემი სახელი შეიკრიბება, უფალი ამბობს მე იქ ვარ, უფალი დღეს ჩვენთან იყო. თვითონ ადამიანს უკითხვები უჩნდება საღვთისმეტყველო საკითხებზე, ძალიან კარგი, ესე იგი ადამიანი ამ მიმართულებით ფიქრობს, აქ რომ მოხვედით, არც ფული მოგცათ ვინმე, არც საჭმელი გაჭამათ, არც გაქეიფათ, ერთადერთი თქვენი ინტერესი აქ მოსვლისა იყო სულიერი საკითხი, რომ ეს თვითონთვის ძალიან ძვირფასია და მადლობა უთხრათ ბატონ ირაკლის, რომ ეს თქვათ ჩვენი შეკრების მიზეზი იყო, მიზეზი ღმერთია, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ თანამიზეზი შეიძლება ასე ითქვას, როგორც პავლე სკულიაბოს თანამშრომელი ქრისტესი, როცა მან ჩვენ დღეს საშუალება მოგცა, რომ კიდევ ერთხელ გვეფიქრა ერთად ამ თემებზე და თავისი ცოდნით ვიფიქრია რა მას ამ მიმართულებით განსაკუთრებულად დიდხანს დაღრმად დავხმარებოდა. დიდი მადლობა.